BMG წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის ყველას, ადრე მოგახსენეთ კიდეც, რომ საფრანგეთის სკოლებში მობილური ტელეფონების გამოყენება იგრძალება. საფრანგეთის ხელისუფლების გადაწყვეტილება 2018 წლის 1 სექტემბერს შევა ძალაში. მოდი მეტი დეტალიზაცია გავაკეთოთ. შეზღუდვა 6-დან 15 წლამდე მოსწავლეებზე გავრცელდება და საფრანგეთის უკლებრივ ყველა სკოლაზე. დღესდღეობით არსებული წესის თანახმად საფრანგეთის სკოლებში მობილური ტელეფონების სარგებლობა საკლასო ოთახებშიც კი შეზღუდულია. აი 2018 წლიდან კი წესები სრულად კაცრდება, მოსწავლეები ტელეფონების გამოყენებას ვერ შეძლებენ საკლასო ოთახებში, შესვენების დროს და სკოლის სასადილოში. და ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული სწორედ ზაფხულის არდადეგების შემდეგ საფრანგეთის, როგორც მოგახსენეთ, უკლებრივ ყველა სკოლაში. საფრანგეთის განათლების სამინისტროს წარმომადგენლების აზრით ახალი წესი დისციპლინასაც შეუწყობს ხელს და ცოდნის მიღების დროს მოსწავლეებს ყურადღების კონცენტრირებაში დაეხმარება. ტელეფონების აკრძალვა საფრანგეთის პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის გაიკვირდებათ. წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი იყო. ამონ არის გავაკეთებთ. მთავრობის ხდომის დაწყებამდე ჩვენ ტელეფონებს ვინახავთ. ვფიქრობ, რომ ეს სკოლებში შესაძლებელია. ბავშვების უმრავლესობა სკოლაში შესვენების დროს არ თამაშობს. მოსწავლეებს შორის ნაკლები კომუნიკაციაა და მათი უმრავლესობა ტელეფონის ეკრანზეა ორიენტირებული. განაცხადა საფრანგეთის განათლების მინისტრმა ჟან-მიშელ ბლანკერმა. ეს საფრანგეთში. საქართველოს განათლების და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ჩხენკელი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნების განათლების მინისტრებთან და ოფიციალურ პირებთან ერთად განათლების მსოფლიო ფორუმში მონაწილეობს, სხვადასხვა ქვეყნების კოლეგებთან, განათლების ექსპერტებთან და მსოფლიოში ლიდერი კომპანიების წარმომადგენლებთან შეხვედრებს განაგრძობს. მიხეილ ჩხენკელი ამჯერად მსოფლიო ბრენდის HP-ს წარმომადგენლებს შეხვდა, სადაც ისაუბრეს სწავლა-განათლების პროცესში ტექნოლოგიების სრული ინტეგრაციების უპირატესობაზე. ორმხრივ შეხვედრაზე ჰივლეთ-პაკარდის წარმომადგენლებმა ელექტრონული სასკოლო ბიბლიოთეკების ახალ როლზე გაამახვილეს ყურადღება, რომლის დახმარებით მნიშვნელოვნად გაიზრდება მოსწავლეთა ხელმისაწვდომობა ყველა ტიპის ლიტერატურაზე. ჰივლეთ-პაკარდის წარმომადგენლები მზად არიან რეკომენდაცია გაუწიონ ქართულ მხარეს სკოლებისთვის ელექტრონული ბიბლიოთეკის სისტემის აწყობის პროცესში, ასევე შეხვედრაზე საუბარი შეეხო თანამედროვე ტექნოლოგიების პროფესიულ განათლებაში დანერგვას, რომლის საშუალებითაც სხვადასხვა პროფესიის დაუფლება შესაძლებელი იქნება ვირტუალური სავარჯიშოების და პრაქტიკის დახმარებით. ამასობაში ჩვენი გუნდის ახალმა წევრმა მეგი კავთუაშვილმა საინტერესო ანალიტიკა დადო საქართველოს კერძო და სახელმწიფო უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში დიპლომის შემდგომ განათლებაზე მოთხოვნა იზრდება. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ BMG-ისთვის მიწოდებული მონაცემებით ყოველწლიურად 10-დან 30%-მდე მატებაა მაგისტრატურასა და რეზიდენტურაზე. ოფიციალური სტატისტიკით 2016 წელს მაგისტრებისა და რეზიდენტების რაოდენობა 5600-ს გადააჭარბა. მაგისტრატურაზე სწავლის მსურველთა რაოდენობას ბევრად ჩამოუვარდება დოქტორანტურაში სწავლის გაგრძელების მსურველთა რიცხვი. კურსდამთავრებულთა რაოდენობით თუ მივიჯერებთ, ბოლო წლებში მათი რაოდენობა 3-ან 4 ასეულის ფარგლებში მერყეობს. რაც შეეხება ბაკალავრის ხარისხს, მასზე უმაღლეს სასწავლებლებში ყველაზე მაღალი მოთხოვნაა. ოფიციალური სტატისტიკით ყოველწლიურად კერძო და სახელმწიფო უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებები 15-დან 17000 სტუდენტამდე უშვებს შესაბამისი ბაკალავრის ხარისხს. სხვათა შორის მეგი და BMG-ს გუნდის კიდევ რამდენიმე ახალი წევრი კვანცალაღიძეს დღევანდელი ეთერის სტუმრები იქნებიან. ვნახოთ ქალების ნარატივის ანონსი.
მოგზაურობისთვის სასარგებლო ინფორმაცია და მორიგი ინსპირაცია Forbes-ისგან. ქალების ნარატივით ყველაზე იაფ კურორტებზე ვამახვილებთ ყურადღებას. ქალთა შერჩევა 6-თვიან ბიზნესის ხელშემწყობ პროექტში მონაწილეობის მისაღებად. ნიდერლანდების სამეფო საელჩო საქართველოში და მეწარმე ქალთა საბჭო მნიშვნელოვანი პროექტით. 4 შაბათის გადაცემაში მეწარმე ქალთა საბჭოს ხელმძღვანელი ნათია მეფარიშვილი ნარატივით. BMG-ს გუნდს კიდევ შეემატნენ პროფესიონალები: თამარ დემეტრაშვილი, მარი როჭიკაშვილი, მეგი კავთუაშვილი და მაია ბიწაძე ქალების ნარატივს შეერთვებიან. ასევე ბევრი საინტერესო მიმდინარე საქმე, შედეგიანი დაუღალავი შრომა იურისპრუდენციაში, პროფკავშირების იურისტი რაისა ლიპარტელიანი გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლახიძესთან ერთად. უამრავი დელეგაცია, რომელიც სხვადასხვა ფორუმებზეა მიმოფანტული, ამ დღეებში დიდი ავიაციის დახმარებით დაუბრუნდებიან სამშობლო საქართველოს. თუ ჩარტერით არ არიან წასულნი, როგორც წინა წლებში აქტიურად სარგებლობდნენ სახელმწიფო მოხელეები თუ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების, ფონდების თუ დაწესებულებების წარმომადგენლები, მაშინ უეჭველი ამ რეისებითაც ისარგებლებენ და აგერ საკმაოდ საინტერესო რეიტინგით საქართველოს ავიაბაზარზე მგზავრების გადაყვანის მიმართულებით ყველაზე დიდი წილი Turkish Airlines უჭირავს. ინფორმაციას სამოქალაქო ავიაციის სააგენტო აუცილებს გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის პროცენტული წილის მიხედვით პირველი ხუთეულის სწორედ ასე გამოიყურება. ეხლა ნახავთ უკვე გრაფიკაზე. ავიაკომპანია Turkish Airlines 12%-იანი წილით არის ბაზარზე წარმოდგენილი 463,840 მგზავრი. Georgian Airways ქართულ ავიაკომპანია 386,000 მგზავრით 10%-იანი წილი უკავია. ავიაკომპანია Wizz Air იზრდება 313,325, ავიაკომპანია Ukraine International Airlines 282,616 მგზავრით 7% წილი. და Fly Dubai-ის ბაზარზე 6%-იანი წილით არის წარმოდგენილი, ცხადია აქ მგზავრების რაოდენობაზეა საუბარი და Fly Dubai უზრუნველყო 244,208 მგზავრის გადაყვანა. მე ჯერჯერობით არ ვიცი როგორი ხარჯება გადასახადით გადამხდელთა თანხები ჩარტერებში, თუმცა აი ავტომობილების ხარჯები და პარლამენტართა საქმიანი საგმირონი სრულად არის დათვლილი, მათ შორის მათი მდუმარებაც. ნინი ლონგურაშვილი საინტერესო პრეზენტაციით წარსდგება მალე თქვენს წინაშე და არანაკლებ საინტერესო სტუმრები ყავს თათია ჩაფიჩაძეს და მარიამ ადამიანს. მოკლედ, ვიქოქებით თქვენთვის და რექტაიმის დროს დადგა. 24 იანვარს დილას საქმიანად იწყებენ დავით ლაბაძე და მარიამ ლაშხი, ხათუნა ბაქრაძე და ნინო მენთეშაშვილი და კიდევ ერთი ნინო ზამბახიძე თავის რუბრიკაში თემურ ლომიძეს მასპინძლობს და ეს ყველაფერი BMG-s გუნდთან ერთად. ენგურს ტურისტულ ატრაქციად კოკო არქიტექტორები აქცევენ. კომპანიამ უკვე მოამზადა გენერალური გეგმა, შენობის ლაზერული სკანირება და შენობის სტრუქტურული კვლევა, ლანდშაფტის 3D მოდელი, ტოპოგრაფია, არსებული გზების მდგომარეობის კვლევა, ასევე განხორციელებულია მცირე ზომის არქიტექტურული შენობების კვლევა, საინფორმაციო ნიშნების სქემაც. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ენგურის კაშხალზე გამგზავრება. ენგურის ტურისტული ცენტრის საპროექტო სამუშაოები 2018 წლის ზაფხულში დასრულდება. დატკბით ამ არაჩვეულებრივი სანახაობით, ახლა სრულად ნახავთ ვიდეოს. მე უბრალოდ შეგახსენებ, რომ სააქციო საზოგადოება საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდმა საქართველოს მთავრობის ცხადია 2017 წლის 14 მარტის განკარგულებით მათ 5 აპრილს დააფუძნეს კომპანია ენგურის ტურისტული ცენტრი, რომელიც ახორციელებს ენგურის კაშხლის მიმდებარედ მუზეუმებისა და ვიზიტორთა ცენტრის მოწყობისთვის საჭირო საპროექტო და სამშენებლო სამუშაოების შესყიდვას. საკუთარ საინტერესო შეხვედრა იყო, მას ესწრებოდნენ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორი ნიკა ანთიძე, ასევე კომპანია ენგურის დირექტორი ლევან მებონია, კომპანია ენგურის ტურისტული ცენტრის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე თორნიკე ყაზარაშვილი და ასევე საბჭოს სხვა წევრები. ეს საქართველოა და სიახლეები აფხაზეთიდან.
და ეხლა უკვე გადამოვინაცვლოთ შედარებით შუაგულისკენ, თლად ნატახტარში. აწარმოებს საქართველოში ფარგლებში დაფინანსებული საწარმოო, ლიმონათი ხილიანის ქონება აუქციონზე იყიდება. აქ არის საუბარი, რომ ქონებას ბანკი ქართულ ცეცხლის მხრიდან არსებული დავალიანების დაფარვის მიზნით ყიდის. ნატახტარში მდებარე უძრავ-მოძრავი ქონების საწყისი ფასი 10.836.000 ლარია. სარეალიზაციო წარმოდგენილია არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი 19.850 კვადრატული მეტრი და მასთან ფაქტობრივად გაერთიანებული არასასოფლო დანიშნულების მიწის ნაკვეთი ფართით 150 კვადრატული მეტრი და მასზე არის განთავსებული დაახლოებით 4600-მდე კვადრატული მეტრი. მოკლედ აღნიშნულთან დაკავშირებით BMG კომპანიის მფლობელს ვარაზა ასპანიძეს დაუკავშირდა. მანამ საკითხის კომენტირებისგან თავი შეიკავა, თუმცა აღნიშნა, რომ ხილიანი ნაწარმის გამოშვებას ჩვეულებრივ გააგრძელებს, მაგრამ კითხვაზე სად შეძლებს კომპანია პროდუქციის გამოშვებას თუ ქონება გაიყიდა, ვარაზა ასპანიძე ამბობს, რომ დამატებით ინფორმაციის მოწოდება მას ამ ეტაპზე არ შეუძლია. იგი ასევე არ პასუხობს შეკითხვას, რატომ ვერ იხდის კომპანია დავალიანებას. საწარმო ხილიანი სახელმწიფო პროგრამის აწარმოე საქართველოში ხელშეწყობით მცხეთის რაიონის სოფელ ნატახტარში 2015 წელს გაიხსნა და წარმოებაში 10 მილიონ ლარამდე ინვესტიცია არის განხორციელებული. ნებისმიერ დროს იქნება ეს ხილიანის მესვეური დამფუძნებელი და ხელმძღვანელი ვარაზა ასპანიძე, ბანკი ქართულ თუ ჩვენი მეგობრები და პარტნიორები აწარმოე საქართველოდან ეს ეთერი ამ თემაზე სასაუბროთ. თუ რა მოხდა კომპანია ხილიანთან დაკავშირებით, ყოველთვის ღია არის ისევე როგორც ნებისმიერი საქმიანი წარმომადგენლისთვის ჩვენი საზოგადოებისა. საქმიანი ცხადია, სხვა მიმართულებებსაც არ აკლია, უბრალოდ პირველის მრავალფეროვანია და პოლიტიკური საზოგადოებრივი მიმართულებით ძალიან ბევრი საკმაოდ საინტერესო სატელევიზიო შოუა პირველზე და ამიტომ მაგ მიმართულებასაც მიაწეკით. ამასობაში ევროკავშირი საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარებას 12 მილიონი ევროთი დააფინანსებს. პროექტი ითვალისწინებს FAO-ს მიერ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერას ეფექტური პოლიტიკის შემუშავებასა და სოფლის მეურნეობის განვითარების 2015-20 წლების სტრატეგიის განხორციელებაში. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა სახის საპილოტო სასოფლო-სამეურნეო პროგრამა, მათ შორის განხორციელდება გრანტების გაცემა ფერმერების კოოპერატივებისა და მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. ალბათ ამასაც მოვესწრებით, რასაც ახლა მოგიყვებით. მოკლედ Amazon-მა 22 იანვარს სიეტლში პირველი სასურსათო მაღაზია გახსნა სალაროს გარეშე. როგორც ამერიკის ხმა აცხადებს, მოცხადე იქ მარტო სასოფლო-სამეურნეო პროდუქტები არ არის. გამორჩეული ეს ყველაფერი იმითი არის, რომ მყიდველი შენობაში ვერც სალარო აპარატს ნახავს, ვერც და არც გამყიდველი თანამშრომლები, ანუ ეგრეთ წოდებული კონსულტანტები დახვდებიან. მაღაზია სრულად თანამედროვე ინფორმაციულ ტექნოლოგიებზე და ხელოვნურ ინტელექტზეა მორგებული. ობიექტი სენსორებით და კამერებით არის აღჭურვილი, რომლებიც აკონტროლებენ მოხმარებლის მიერ შერჩეულ საქონელს. როგორც კორპორაციაში აცხადებენ, მაღაზიის შესაძლებლობთან მომხმარებელი საკუთარი smartphone-ის QR კოდს დაასკანერებს და ამის შემდეგ იგი კამერებისა და გადამცემების ყურადღების ცენტრში მოექცევა. მოკლედ შეიქმნება ეგრეთ წოდებული ვირტუალური კალათი, სადაც მყიდველის მიერ არჩეული პროდუქტები განთავსდება. მაღაზიიდან გამოსვლისას კი მყიდველის ანგარიშიდან შესაბამისი თანხა პირდაპირ მოიჭრება. Smart მაღაზია Amazon Go ტესტირების რეჟიმით ჯერ კიდევ 2016 წლის 5 დეკემბრიდან მუშაობს. ამაზეც ბევრჯერ გვისაუბრია, თუმცა მისით სარგებლობამ იმ პერიოდში, მაშინ როცა ჯერ კიდევ BMG ამას თქვენთვის გადმოსცემდა ჩვენს საქმიან გადაცემებში, მხოლოდ კორპორაციის თანამშრომლებს შეეძლოთ. და ვიდრე Amazon-ის უკონტაქტო სავაჭრო სივრცეს გავხსნიდეთ, თბილისის მერიაში საზიარო სამუშაო სივრცეების მოწყობაზე მუშაობენ co-working spaces და ამ ეტაპზე იმ ადგილის შერჩევა მიმდინარეობს, სადაც დამწყები ბიზნესმენები საოფისე სერვისებს უფასოდ მიიღებენ. მოსამზადებელი სამუშაოები 2018 წლის განმავლობაში დასრულდება, მომავალი წლიდან კი საზიარო სამუშაო სივრცის სარგებლობა ერთდროულად 60 ადამიანს შეეძლება.
ამავე სივრცეში იქნება შესაძლებელი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის საკონსულტაციო მომსახურების გაწევა და დამწყები მეწარმეების პროდუქციის პოპულარიზაციისთვის გამოფენა გაყიდვის ორგანიზება. პროექტის ღირებულება 3 მილიონ ლარამდეა. მერები ეკონომიკური ზრდისთვის საპილოტო პროექტის ფარგლებში ნახევარს ევროკავშირი დააფინანსებს და ცხადია ნახევარი უკვე იქნება მოძიებული დარწმუნებულება ადგილობრივი ხელისუფლების მიერ. თუ არა და ამ და ბევრ სხვა დეტალებს კიდევ გავარკვევთ. წინ უამრავი საინტერესო ამბავი გელით BMG-ს გუნდთან ერთად, რომლის საქმის განხილვა არა და არ ჩანიშნა ჯერ კიდევ ჩვენმა სასამართლომ. ამასობაში დავოსის ეკონომიკური ფორუმის შედეგები შევაჯამოთ. ყოველწლიურად საქართველოს Ticket Gym საქართველოში კრის რეას კონცერტის ორგანიზატორს უჩივლა. Carrefour 2400 სამუშაო ადგილს გააუქმებს. არ შეშინდეთ საქართველოში არა. და ვინ თუ არა სალომე მეცხვარიშვილი მიერთდება დილიდან მადლობა მას ესეთი ხარისხიანი და ერთგული პარტნიორობისთვის სალომე დილამშვიდობის. გამარჯობა სალომე. დილამშვიდობის გიორგი, სულ რამდენიმე წამში უახლესი ბიზნეს სიახლეებით დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დავოსით და მსოფლიო ეკონომიკური ფორუმით დავიწყებ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე, მახსოვს სკეპტიციზმი და შიში ქვეყნის შიგნით ბიზნესის წარმომადგენელთა შორის, შიში რომ ამან შეიძლება დაასამაროს საქართველოს ინდუსტრიული განვითარების პერსპექტივები. ასე არ მოხდა. ეს არის ამონარიდი საქართველოს პრემიერ-მინისტრის გამოსვლიდან, რომელიც დავოსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე შედგა. მან სხვადასხვა თემაზე გაამახვილა ყურადღება, ისაუბრა საქართველოს პოზიციაზე სხვადასხვა რეიტინგებში. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა კორუფციის დაბალ დონეზე ქვეყანაში. გიორგი კვირიკაშვილმა ქვეყანაში დემოკრატიის მთავარ გამოწვევად სოციალური მდგომარეობა დაასახელა. პრემიერის გამოსვლა იყო გვიან საღამოს, მანამდე კი ქართული მხარე რამდენიმე ინვესტორს შეხვდა. ირკვევა, რომ საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და ბიზნესის მომსახურების სფეროში მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერი კომპანია. ვიპრო საქართველოში მსხვილი სერვის ცენტრის შექმნით არის დაინტერესებული, საიდანაც მომსახურების ექსპორტს ევროკავშირის ქვეყნებში განახორციელებს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და კომპანიის ვიცე-პრეზიდენტმა შეხვედრაზე ისაუბრეს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით შეხვედრისას გადაწყდა, რომ ვიპრო საქართველოში სპეციალურ ჯგუფს გამოაგზავნის, რომელიც ქვეყანაში არსებულ საინვესტიციო შესაძლებლობებს შეისწავლის. დავოსის კიდევ ერთი მონაპოვარი, მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ჰოლდინგური კომპანია GSW გრუპი საქართველოში ორი მსხვილი პროექტის განხორციელებით არის დაინტერესებული. პოტენციურ საინვესტიციო პროექტებზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და კომპანიის თავმჯდომარემ დავოსში გამართულ შეხვედრაზე ისაუბრეს. კომპანიის თავმჯდომარემ დადებითად შეაფასა საქართველოში არსებული ბიზნეს გარემო, ქვეყნის მთავრობასთან თანამშრომლობა და აღნიშნა, რომ კომპანია ქვეყანაში კიდევ უფრო მეტი ინვესტიციის განხორციელებით არის დაინტერესებული. საუბარია მსხვილ ინვესტიციაზე, რომლის შესახებ პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის შემდეგ მიმდინარე წლის ბოლომდე გახდება ცნობილი. საქართველოში შემოსვლას განიხილავს ლულუ ჯგუფიც. რაც შეეხება საქართველოს, ინვესტორების დაინტერესება ქვეყნის ფარგლებშიც გვაქვს. იტალიური კომპანია საქართველოში ჰოსპიტალური სექტორის მშენებლობით ინტერესდება. საპარტნიორო ფონდის დირექტორმა ფონდში იტალიური სამშენებლო კომპანია პიზაროტის წარმომადგენლები მიიღო. საპარტნიორო ფონდში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა შესაძლო ერთობლივი თანამშრომლობის შესახებ ისაუბრეს. შეგახსენებთ, სახელმწიფოს მფლობელობაში არსებული კლინიკები განვითარებისა და ინვესტიციების მოზიდვის მიზნით საპარტნიორო ფონდს მფლობელობაში 2015 წლის ბოლოს გადაეცა. ეს საავადმყოფოებია ეგრეთ წოდებული რესპუბლიკური საავადმყოფო, ონკოლოგიური საავადმყოფო და ბავშვთა ინფექციური საავადმყოფო. დედაქალაქის განვითარებისთვის მინიმუმ 10,000 პარკინგის ადგილი შექმნაა საჭირო, რასაც დაახლოებით 50 მილიონი დოლარის ინვესტიცია დასჭირდება. ამის შესახებ BMG-ს კომპანია ივერია მოტორსის დამფუძნებელმა განუცხადა. აღნიშნული კომპანია ერთ-ერთია მათ შორის, რომელიც დედაქალაქში პარკინგის თანამედროვე სისტემების მოწყობითაა დაინტერესებული.
გიორია მოტოსმა წარმოადგინა მრავალსართულიანი პარკირების სისტემების მშენებლობის პროექტი ჯერ კიდევ 2015 წელს. ეს არის მიწისქვეშა და მიწისზედა პარკირების სისტემები, რომელიც არის სრულად თანამედროვე ავტომატიზირებული სისტემები, რომელიც ჩვენ მოსახლეობას, ჩვენს ტურისტებს უქმნის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვან კომფორტს. ამით მოწესრიგდება, რა თქმა უნდა, ბუნებრივია მთლიანად დედაქალაქში მოძრაობა, გაჩნდება თავისუფალი სივრცეები და ამით მთლიანად დაიზოგება ჩვენი ყველაზე ძვირფასი დრო. ბრიტანელი მუსიკოსის კრის რიას კონცერტის ჩაშლის გამო ბილეთების გაყიდვის ვებგვერდი Ticket.gr განცხადებას ავრცელებს. კომპანია აღნიშნავს, რომ კონცერტის ორგანიზატორს ნიჭ ჯგუფს უჩივლა და აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. ვებგვერდის ადმინისტრაცია აღნიშნავს, რომ ჩაშლილი კონცერტის ბილეთების თანხის დაბრუნება მათ არ ეხება და ეს ორგანიზატორმა უნდა გააკეთოს. Ticket.gr აღნიშნავს, რომ თანხების ამოღება მოხდება მაქსიმუმ 15 მარტისთვის. მუსიკოსის კონცერტი თბილისში სპორტის სასახლეში 30 დეკემბერს უნდა ჩატარებულიყო. ტურისტული ჯგუფების ჩინეთთან უვიზო რეჟიმი გარკვეული მიმართულებების გამარტივებას გულისხმობს, აცხადებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე. როგორც ის ამბობს, ეს მიმართულება ჯერ დახვეწის პროცესია და წინასწარ ძნელია პროგნოზების გაკეთება, თუმცა ჩოგოვაძის თქმით, ჩინეთის ტურისტული ბაზარი თავისი მასშტაბიდან გამომდინარე უმნიშვნელოვანესია ქვეყნის განვითარებისთვის. ეს მიმართულება ჯერ დახვეწის პროცესია და ამ საკითხთან დაკავშირებით ნებისმიერი პროგრესის დროს ჩვენ რა თქმა უნდა საზოგადოებას მივაწვდით დამატებით ინფორმაციას. ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ ჩინეთი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტურისტული ბაზარი, როგორც ჩვენთვის, ასევე მსოფლიოს ნებისმიერი სხვა ქვეყნისათვის და ჩვენ გადავდგავთ ნაბიჯებს იმისათვის, რომ გავზარდოთ ტურისტების რაოდენობა ჩინეთში. არ გულისხმობს ეს ყველაფერი უვიზო რეჟიმს, ეს გულისხმობს გარკვეული მიმართულებებით გამარტივებებს, თუმცა ეს სამუშაო პროცესია და საბოლოო განვითარების შესახებ დეტალურად ჩაგაყენებთ საქმის გულში. საპარლამენტო სხდომების გაცდენებზე სანქციები მკაცრდება. პარლამენტი შესაბამის ინიციატივაზე უკვე მუშაობს. როგორც BMG-სთან საპროცედურო საკითხთა კომიტეტის ხელმძღვანელი გიორგი კარხიანი აცხადებს, სხდომებზე არ დასწრება შესაძლებელია ფულადი სანქციებით დარეგულირდეს. ნებისმიერი პარლამენტის წევრის ვალდებულება არის ერთი მხრივ და მეორე მხრივ ყოველი პარლამენტის წევრი მონდომებული უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება აქტიური იყოს მისი ამორჩევლის სასარგებლოდ, ხო? იმიტომ რომ ის მანდატი, რაც მას მიეცა ამორჩევლის მხრიდან, ამ მანდატის რეალიზება სწორედ აქტივობა ჭირდება და პასიურობით ბუნებრივია ამ მიზანს ვერ უზრუნველყოფ. მეორე მხრივ არც რაიმე მექანიზმი არსებობს იმისა, რომ მას დაავალდებულო, თქვათ, რაღაც კონკრეტული ინიციატივების გაკეთება და ამ ფორმით აქტივობა, ხო? მაგრამ თავარი ასეთ შემთხვევაში განსაზღვრელი რაც არის, ეს არის მისი პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რომელიც მის პასიურობას აუცილებლად მოყვება მისი ამორჩევლის მხრიდან. რუსულ ბაზარზე დამოკიდებულება სულ უფრო მეტად იზრდება. რუსული ბაზრის წილი ქართულ ექსპორტში სულ უფრო მეტად მზარდია. საქსტატის მონაცემებით 2017 წელს რუსეთში მთელი ქართული ექსპორტის 14.5% გავიდა, რაც 395 მილიონი დოლარის ეკვივალენტია. 2016 წელთან შედარებით რუსეთის წილმა მთლიან ექსპორტში 4.7%-ით მოიმატა, გაორმაგებულია ექსპორტი თანხობრივ გამოხატულებაშიც. აღსანიშნავია, რომ წილის ასეთი მკვეთრი ზრდა არც ერთ სხვა ქვეყანასთან მიმართებით არ იკვეთება. Carrefour 2004 სამუშაო ადგილს გააუქმებს. Bloomberg-ის ინფორმაციით კომპანია ჩინურ Tencent Holding-თან თანამშრომლობას გეგმავს და 5 წელიწადში 2.8 მილიარდი ევროს ინვესტირებას აპირებს ონლაინ მაღაზიაში. კომპანიის აქცენტი სამომავლოდ სწორედ ონლაინ გაყიდვები იქნება. კომპანიაში აცხადებენ, რომ შედეგად რამდენიმე ათასი სამუშაო ადგილის შემცირება მოხდება. ყველაფერთან ერთად კომპანია გეგმავს გაყიდოს მის მფლობელობაში არსებული Dias ბრენდის 280-მდე მაღაზია. Bloomberg-მა 2018 წლის ინოვაციურობის ინდექსი გამოაქვეყნა. საინტერესოა, რომ პირველი ათეულიდან გამოვარდა ამერიკის შეერთებული შტატები და მან სიაში მე-11 ადგილი დაიკავა. ინდექსში პირველი და მეორე ადგილები სამხრეთ კორეამ და შვედეთმა გაინაწილეს. სინგაპურმა მესამე ადგილი დაიკავა. ათეულში ასევე მოხვდა გერმანია, შვეიცარია, იაპონია, ფინეთი, დანია და საფრანგეთი. ათეულს ისრაელი ხურავს. ინდექსი ქვეყნებს 7 კრიტერიუმით აფასებს, მათ შორის არის კვლევასა და განვითარებაში ჩადებული თანხები, მაღალ ტექნოლოგიური კომპანიების არსებობა ქვეყანაში და ასე შემდეგ. ბიზნეს სიახლეების შემდეგ ვალუტის კურსის დროა საქმიანი დილის ეთერში.
ისევ გამართულა მორიგად ჩვენი პროგნოზები. ამჯერად ვალუტასთან დაკავშირებით, ვალუტის კურსის პროგნოზთან დაკავშირებით. მოკლედ გუშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი ლართან მიმართებაში 2 თეთრზე მეტით გაუფასურდა და მისი ფასი 2 ლარი და 51 თეთრია. გაუფასურდა ევროც, მისი ფასი 3 თეთრზე მეტით შემცირდა და 3 ლარი და 7 თეთრია. ეხლა ალბათ თავებს იხეთქავენ ჩვენი ექსპერტები რა ჭირს ჩვენს ვალუტასო. გააგრძელეთ, იქნებ ბოლომდეც გაგისკდეთ ეგ თავები. ხუმრობით ბედნიერ დღეს გისურვებთ კიდევ ერთხელ ყველას. გაუფასურდა თურქული ლირა 66 თეთრად, ფასობს ფუნტის ღირებულება. ეს და ფუნტის ღირებულება კვლავ 3 ლარი და 50 თეთრია, ასე რომ ვინც ბრიტანულ ფუნტ სტერლინგს აწვევით, ჩემი პატივისცემა თქვენ, მოიმარჯვეთ 3 ლარი და 50 თეთრი. არანაკლებ საინტერესოა საქმიან დილაში ამინდის პროგნოზი, სხვათა შორის რომლის მოდიფიცირებაზეც მუშაობთ და ძალიან აქტიურადაც ნახოთ რა გამოგვივა. ამ კვირაშიც რამდენიმე საინტერესო თემას ამ ჩავიბარებ. თებერვლიდან უკვე შემოგთავაზებთ განახლებულს, მანამდე კი სალომეს ვთხოვ, რომ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები დღევანდელ დღესთან დაკავშირებით წარმოგვიდგინოს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთ რაიონებიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დასავლეთ საქართველოში უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება, წვიმა მაღალ მთაში ზოგან თოვლი. შესაძლებელია ძლიერი ქარბუქი ზოგიერთ რაიონებში. აღმოსავლეთ საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი ზოგან ნალექი. მთაში თოვლი. საქართველოში ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. შეეხება უშუალოდ ქალაქებს. სოხუმში წვიმა მოსალოდნელი და +7 გრადუსი ელოდებიან, ბათუმში ასევე წვიმა და +9 გრადუსი ტემპერატურა. ქობულეთში ტემპერატურა ასევე 9 გრადუსამდე გათბება, ფოთშიც 9 გრადუსია მოსალოდნელი. ქუთაისში წვიმას ელოდებიან +10 გრადუს ტემპერატურა, ზუგდიდში ასევე წვიმა და 9 გრადუსი იქნება. ოზურგეთში წვიმა იქნება და ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსამდე გათბება. ონში ასევე წვიმაა მოსალოდნელი და ჰაერის ტემპერატურა +5 გრადუსი იქნება. გორშიც წვიმას ელოდებიან და ტემპერატურა 7 გრადუსამდე გათბება. ცხინვალში თოვლჭყაპია მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა +6 გრადუსი. მარნეულში შესაძლებელია მცირე წვიმა, ჰაერის ტემპერატურა +8 გრადუსი იქნება. რაც შეეხება რუსთავს, უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა +9 გრადუსი. ახალციხეში თოვლია მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა +3 გრადუსი იქნება. თოვლს ელოდებიან ბურჯომშიც, ჰაერის ტემპერატურა 4 გრადუსი. რაც შეეხება ბაკურიანს, აქაც თოვლია მოსალოდნელი, თუმცა ჰაერის ტემპერატურა 0 გრადუსი იქნება, იგივე ტემპერატურას ელოდებიან ახალქალაქში და აქაც თოვლია ნავარაუდები. სტეფანწმინდაში თოვლი იქნება, სავარაუდოდ ჰაერის ტემპერატურა აქაც 0 გრადუსი იქნება. რაც შეეხება თელავს, უმეტესწილად უნალექო ამინდი იქნება, ჰაერის ტემპერატურა კი 9 გრადუსი, ლაგოდეხში უმეტესად უნალექო ამინდი და +6 გრადუსი სითბო. რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება შესაძლებელი, ასევე შესაძლებელია მცირე წვიმა, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დრო გამოშვებით გაძლიერდება, ჰაერის ტემპერატურა +8 გრადუსი იქნება. დიდი მადლობა შენ პარტნიორობისთვის. სულ მალე სალომესთან ერთად უკვე ჩვენს პირველ სტუმარს, კომპანია TNT-ს ხელმძღვანელს ნინო მენთეშაშვილს უმასპინძლებთ. ამასობაში მინდა ანდა ისე ამას ყველაფერს მაინც შემოვინახა უფრო ეპილოგისთვის, ერთს გეტყვით მარტო, რომ გუშინდელი დილა ესეთი ინფორმაციის მიღებით დავიწყეთ, მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობ, რომ ეპილოგებზე არ გავჩერდე. საუბარია ძირითადად უდროობიდან გამომდინარე, მარტო ვჯერდები პროლოგებს და ამ შემთხვევაში ეპილოგებთან დაკავშირებით საუბარი არ მქონია, მაგრამ დღეს მაინც მინდა ერთი გამონაკლისი დაუშვა. გუშინდელი დილა მე ამ სტუდიაში ვიჯექი, აი ესეთი ინფორმაციის მიღებით გაგრძელდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ ეხება ჩემს პროფილს, ანუ ეკონომიკას და ბიზნესს, მე ვცდილობ არ ჩამოვჭი საზოგადოებისთვის მტკივნეულ საკითხებს და მივადევნო ყურადღება და აგერ ამბავიც, რომელიც როგორც მოგახსენეთ, დილით გავრცელდა. პროკურატურამ შინაგან საქმეთა სამინისტროს ცალკეული თანამშრომლების მხრიდან
გიორგი გიორგანიშვილის, ანუ საუბარია ბახალაძე, მიმართ სამსახურებრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტზე დაიწყო გამოძიება. ანუ გიორგის წინააღმდეგ. ამ განცხადების გაკეთებიდან რამდენიმე საათში მოსამართლე შუამდგომლობის საფუძველზე ცხადია იღებს გადაწყვეტილებას, რომ 2000 იღებს გადაწყვეტილებას საკმაოდ მძიმეს, რომლის მიხედვითაც გიორგი გიორგანაშვილი გამწესდა ციხეში, თან პირდაპირ სასამართლო დარბაზიდან და მას მიესაჯა 8 წლიანი პატიმრობა. რეალობა კი მართლაც ვისაც აინტერესებს არის და ამას სხვათა შორის გუშინდელის შემდეგ არა, ზოგადად ბოლო პერიოდში საკმაოდ გააქტიურებული ფლანგვის დეტექტორი ავრცელებს ინფორმაციას და ვისაც გიყვართ რიცხვები და ციფრები, აგერ ბატონო, ინებეთ საკმაოდ ულმობელი სტატისტიკა. 2012 წელს ნარკოტიკულ საშუალებათა მოხმარებისთვის მსჯავრდებულთა რაოდენობა სულ 861 ადამიანი პირი შეადგინა. საქართველოს უზენაესი სასამართლოს მონაცემების მიხედვით 2014 წელს 4003 ადამიანი იყო მსჯავრდებული ნარკოტიკული საშუალების მოხმარებისთვის, 2014 წლის მონაცემები უკვე დაახლოებით 4-ჯერ აღემატებოდა 2012 წლის მონაცემებს. ევროპის საბჭოს მიერ მომზადებული 2014-15 წლის ანგარიშის თანახმად საქართველოს ციხეებში პატიმრების 30% ნარკო დანაშაულის გამო მზის. სასჯელ აღსრულების და პრობაციის სამინისტროსგან მიღებული ინფორმაციის მიხედვით 2015 წელს სამინისტროს ბიუჯეტიდან ერთი პატიმრის შესანახად დღიურად 31 ლარი და 28 თეთრი იხარჯებოდა 2015 წელს. ჩამანაცვლებელი ფარმაცევტული პროდუქტის მეტადონის პროგრამის სარგებლობის ერთი თვის ვაუჩერის ღირებულება შეადგენს 215 ლარს, საიდანაც მოქალაქის თანაგადახდა შეადგენს 100 ლარს. 2008 წლის მონაცემებით ნარკოტიკების უკანონო მოხმარებისთვის მსჯავრდებულ პირთა 99%-მა სასჯელის მოხდის შემდეგ განაახლა ნარკოტიკის უკანონო მიღება, 11%-მა კი 11 თვეში კვლავ მიუბრუნდა ისევ მოხმარებას. ნარკოტიკსა და ნარკოტიკების მოხმარების მონიტორინგის ევროპული ცენტრის ინფორმაციით დღეს ზედოზირებით სიკვდილიანობის კუთხით პორტუგალია ბოლოდან მეორე ადგილზეა და მხოლოდ რუმინეთს ჩამორჩება. დღეს ნიდერლანდებსა და პორტუგალიაში მილიონ ადამიანზე საშუალოდ 6 ზედოზირებით გარდაცვლილი ფიქსირდება. საქართველოში კი 60. 42 წლის ისე შევიქმენი, რომ მარიხუანაც არ გამისინჯავს. არც თავს ვიწონებ ზედმეტად ამით და არც ნიშნის მოგებით საუბრობ, უბრალოდ ფაქტია და კიდევ. მე ვარ ადამიანი, რომელიც ყველაფერს გააკეთებს, რომ ცხოვრების ჯანსაღი წესი იყოს თაობებისთვის წარმმართველი და მათი ოჯახებისთვის ამოსავალი. თუმცა ერთი რამ დაზუსტებით ვიცი. დღევანდელი კანონმდებლობა ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრებას, საზოგადოების დამშვიდობას ხელს სრულად უშლის და იგი საზოგადოების წინააღმდეგ არის მიმართული. და ვიდრე დეკრიმინალიზაციაზე სრულად დაცლილი არგუმენტებით უმისამართო სროლას დაიწყებთ, ისიც გახსოვდეთ, რომ დღეს არის კანონი, რომელიც ნარკოტიკზე და მის მოხმარებაზე გაცილებით მძიმე სასჯელს აწესებს, ვიდრე ნებისმიერი ტიპის კრიმინალზე, რომელიც მომრავლებულია და რამდენიმე ტვინგაწყალებული პარლამენტარის მსგავსად ამაშიც მედიას ნუ დაანაშაულებთ, რომლებიც ამბობენ, რომ ეს უბრალოდ ამ ბოლო პერიოდში გამოჩნდაო. განგსტერულ ქრონიკებს რო დაემსგავსა ქართული საინფორმაციო გამოშვებები ყოველ დღე, ეს პირველ რიგში თქვენი პასუხისმგებლობაა და განსაკუთრებით მათი, ვინც თვლის, რომ მედია არის თურმე დამნაშავე კრიმინალის მატებაში. კანონმდებლობა არის სასწრაფოდ და დაუყოვნებლივ შესაძლებელი. თუ ჩვენ გსურს მივიღოთ მართლაც ღირსეული და ჯანმრთელი თაობა და მომავალი. ეს არის ჩემი სათქმელი. რეკლამის შემდეგ ნინო მენთეშაშვილთან ერთად დაგიბრუნდებით. დაპირებულ საუბარს ვიწყებთ კომპანია TNT-ის დირექტორთან, ნინო მენთეშაშვილთან. მე მოხარული ვარ მას უმასპინძლო საქმიანი დილის სტუდიაში. ნინო, დილამშვიდობის. მოგესალმებით. როგორ მიდის ბიზნესი? დიდი ხანია არ შევხვედრივართ ამ სტუდიაში. არა უშავს ჯერჯერობით
სტაბილურად, თუმცა მუდმივად ესეთი დაძაბულ რეჟიმში, იმიტომ რომ მუდმივი რეფორმირება ჯერ ამ სფეროში არ დასრულებულა, შესაბამისად მუდმივი ცვლილებების მოლოდინში, რაც მოგეხსენებათ ბიზნესისთვის არც თუ ისე საიმედო პროგნოზი წლებს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი, არც ვიცი როგორ თქვა, დიაგნოსტიკათაგანი, რაც თქვენთან შეხვედრისას ემზადებოდით სალომესთან ერთად მთელი BMG-ის გუნდი. ამ სფეროს კანონმდებლობის თუ არ ვიცი ჩვენი დაკვირვების დონეზე სულ მუდმივად ახასიათებს ჩარევა სახელმწიფოს მხრიდან სხვადასხვა თამაშის წესების ცვლილება. ამ დროს მე მგონი იშვიათი გამონაკლისია ეს სექტორი, რომელიც წარმოდგენილია თითქმის ყველა სოფლიოში გულისხმობ აღიარებული ბრენდით. რამდენად დაწყნარდა ამ კუთხით სიტუაცია გულისხმობ იმას, რომ აღარ ხდება მუდმივი კორექციები, აღარ ხდება მუდმივი რაღაცა რეგულაციები თუ გნებავთ თამაშის წესების განსაზღვრა და სიურპრიზები სექტორისთვის და ბიზნესისთვის. მოგეხსენებათ, ისტორია ცოტათი მძიმეა, ფაქტებით დამძიმებული, იმიტომ რომ მოყოლებული 2013 წლიდან სახელმწიფო ცდილობს უხეშად ჩაერიოს ამ ბაზარზე, რომელიც საკმაოდ განვითარებულია, წარმოდგენილი იყო 40 კომპანია ამ ბაზარზე, მათ შორის იყო დიდი 4-ეული სოფლიოში ცნობილი ბრენდები, როგორც არის TNT, DHL, UPS და FedEx-ი. გადაზიდვების სფეროშიც დიდი 4-ეულის ესე ქვია, ხო? მაგარი, მე მოგონა მარტო აუდიტორიებზე. არა, ასე ქვია. შესაბამისად, სახელმწიფო პერიოდულად 2013 წლიდან ცდილობდა შემოეღო რეგულაციები, შემოქონდა კიდევაც და ჩვენ ფაქტიურად გვიწევდა ჩვენი ძალებით გვებრძოლა ამ რეგულაციების წინააღმდეგ. პირველი იყო 2013 წელს ფინანსთა მინისტრის ბრძანება, რომელმაც ფაქტიურად სახმელეთო გადამზიდვები გაყარა ბაზრიდან ერთი კომპანიის სასარგებლოდ ეს გახავთ საქართველოს პოსტა. შემდეგ გადამზიდვებმა გაასაჩივრეს სასამართლოში და მოიგეს სამივე ინსტანცია. სახელმწიფო მე არ აკმარა. ეს ორგანიზებული იყო, მას ვთქვათ. დიახ, ორგანიზებული იყო. ყველა ერთად იყავით, ხო? კი ბატონო, დიახ. შემდეგ მოდის ბრძანება 2014 წლის პრემიერ-მინისტრის ბრძანება, რომელმაც თავის პირადად ესე ბრძანებით აკრძალა სახმელეთო ტვირთების შემოტანა, ისიც საქართველოს პოსტის სასარგებლოდ და როდესაც ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოში გავასაჩივრეთ ეს ბრძანება, ამას მოყვა ეკონომიკის სამინისტროს მიერ წარმოდგენილი პროექტი ამ სფეროს რეფორმირების შესახებ, რომელიც ფაქტიურად ბაზრიდან ყრიდა ასევე არა მხოლოდ სახმელეთო გადამზიდვებს, გამოდიოდა რომ ამ დიდ 4-ეულსაც კი, რომ ამ ფაქტმა ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია, ევროკომისია ჩაერთო, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორებისთვის, TNT-ის პარტნიორებისთვის DHL-ის უპირატესად ცნობილი გახდა ეს ფაქტი და შესაბამისად მათ მიმართეს თავის ლობის კომპანიებს, ევროკომისიაში შეიტანეს საჩივრები. იქიდან მოწერეს ჩვენ მთავრობას, ეკონომიკის მინისტრს, ბიზნეს ომბუდსმენს, პრემიერ-მინისტრს. მე ამას მოყვა გაფიცვები, რომლებიც ორგანიზებული იყო ჩვენს მიერ, რადგან აბსოლუტურად ყურადღებას არ გვაქცევდა არავინ. შესაბამისად, რაღაცნაირად ამ კანონპროექტის ესე სწრაფად და გავაზრებლად მიღება შეფერხდა, მაგრამ დღემდე ეს მოლოდინი არსებობს, იმიტომ რომ განწყობა დღეს ეკონომიკის სამინისტროს ჩვენ არ ვიცით, რაღაც პროცესში პერიოდულად გვრთავს ეკონომიკის სამინისტრო, თუმცა მე ვერ ვიტყვი, რომ ასე ღიად ითვალისწინებს ჩვენ შენიშვნებს. მოიცა, ანუ ის რაც ჩვენ მოვყავით ახლა უბრალოდ თქვენ ბრძანეთ ბექგრაუნდის ისტორიის თვალსაზრისით, ანუ გაურკვევლობა დღესაც რჩება. გაურკვევლობა დღესაც რჩება ნამდვილად, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან დიდ ხანს გაიწელა დროში და დროში გაწელილი რეფორმირების აზრს ნამდვილად ამეთანხმებით, რომ აზრი არ აქვს და მეორეს ერთი ყოველთვის ამ რეფორმის მეორე მხარე, ანუ უკანა მხარე ყოველთვის თავის თავში გულისხმობს კონკურენციის შეზღუდვას ბაზარზე. რაც არის მოგეხსენებათ ბიზნესის განვითარებისთვის დამღუპველი, ზოგადად სფეროს განვითარებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკის სამინისტროში რამდენიმე მინისტრი შეიცვალა ახლა 2013 წლის შემდეგ და ეს სფერო მე როგორც ვიცი სხვადასხვა დროს სხვადასხვა მოადგილეებს ჰქონდათ გადანაწილებული, როგორც ჩანს უცვლელია დამოკიდებულება. რაღაც მეტნაკლებად უწყება ყველაზე
მეტად ბატონ გიორგი გახარიამ გამოთქვა სურვილი, რომ ამ კანონშემოქმედებაში ჩართულიყავით ამ სფეროში დასაქმებული კომპანიები, მაგრამ დღესდღეობით რეალობა გვაქვს ასეთი, რომ სფეროს რეფორმირება ჯერ არ დამთავრებულა, ჩვენ არ გვაქვს ესეთი გადაჭრით კარგი მოლოდინი სტაბილური გარემო. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ჩვენ ავიღეთ ბევრი სხვადასხვა ასე ვთქვათ ვალდებულება, რომ მათ შორის საკანონმდებლო მიმართულებითაც დაუახლოვდებით ევროპას. ამ მიმართულებით არ არის მე როგორც ვიცი, ყველა მიმართულებით არის გაწერილი კონკრეტული ვადები, რეგულაციები ამითითებული. აი ამ შემთხვევაში ამ პროცესს არ ეხება ეს ყველაფერი. ეხება, ხო, ვადები, ამ სფეროს რეფორმირების ვადებიც ასევე მკაცრად იყო გაწერილი ევროკომისიის მიერ და ვადები საკმაოდ დარღვეულია. თუ არ ვწდები, ზუსტ 1 წელზე მეტი გადაცდა დადგენილ ვადას, რა ვადაშიც უნდა დამთავრებულიყო ამ სფეროს რეფორმირება. შესაბამისად, რამდენიმე შენიშვნა ევროკომისიის მიერ გამოგზავნილიც იქნა, ჩვენ ვართ საქმის კურსში, იმიტომ რომ ანალოგიური შენიშვნები და შინაარსი ჩვენთვის ცნობილია ხოლმე, მაგრამ რატომღაც დღეს ისევ ეკონომიკის სამინისტრო არც ამაზე რეაგირებს. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ TNT-ის ხელმძღვანელი საქართველოში ადასტურებს, რომ დღეს მიღმა ყველაფრისა არის ელემენტარული კომუნიკაციის ნაკლებობა გულისხმობ ადმინისტრაციას და ბიზნეს სექტორს შორის. კი, კომუნიკაციის ნაკლებობაც არის. რა შანსს ვკარგავთ? აი, მე ესე იგი, თუ ხსმენიათ არ ვიცი, ალბათ ეკონომიკის სამინისტრომ წარმოადგინა ახალი პროექტი, რომელიც ლოჯისტიკური ცენტრების მოწყობას ითვალისწინებს. ეს შანსი ჩვენთვის არის გარდა სატრანზიტო დირექტის ფუნქციისა საქართველოს რო კონდეს ლოჯისტიკური რეგიონში ლოჯისტიკური ცენტრის სტატუსი არის ძალიან მომგებიანი და ამას ხელს უწყობს ორი რამ. ერთი, რომ საბაჟო კანონმდებლობა გვაქვს ძალიან რეფორმირებული და ძალიან ცივილური და მეორე ის, რომ რეგიონში გვაქვს საკმაოდ კარგი ურთიერთობა რეგიონის სხვა ქვეყნებთან, გულისხმობ აზერბაიჯანს და სომხეთს. მაგრამ ლოჯისტიკური ცენტრის მშენებლობა და ინფრასტრუქტურის მშენებლობა არ გულისხმობს დარგის განვითარებას. ამ სფეროში ძალიან ტენდენცია არსებობს ესეთი, რომ დასავლეთ ევროპიდან ლოჯისტიკური ცენტრები ინაცვლებს აღმოსავლეთ ევროპაში და ეს ამის მიზეზი არის ის, რომ იაფი მუშახელი გვაქვს და მიწის ღირებულებაც არის ნაკლები. შესაბამისად, მაგრამ აუცილებლად უნდა კონდეს ლოჯისტიკური სფერო განვითარებული. ეს ალბათ ერთ-ერთი ბარიერი არის აი ამ რა თქმა უნდა. ამის წინაპირობა, სფეროს ნებისმიერ სფეროს განვითარების წინაპირობა არის ბაზარზე კონკურენციის ჯანსაღი კონკურენციის უზრუნველყოფა. შესაბამისად, სახელმწიფო ვალდებულია გაატაროს ქმედითი პოლიტიკა ჯანსაღი კონკურენციის არსებობისთვის და არ ითამაშოს ორმაგი სტანდარტი. ანუ ერთი ხელით იყოს თანმიმდევრული თავის პოლიტიკაში, რაც გულისხმობს ეს. გულისხმობს იმას, რომ ის ერთი ხელით, თქვა, აცხადებს ლოჯისტიკური ცენტრების მშენებლობაზე, დებს ამაში თანხას და მეორე მხრივ წარმოადგენს კანონპროექტებს, რომელიც ითვალისწინებს ერთი კომპანიისთვის ხელსაყრელ პირობებს და ერთი კომპანიისათვის მონოპოლიური კანონმდებლობის მონოპოლის რომ ერთი კომპანიისთვის ხელშემწყობი გარემო არ დე იურე რჩება მაინც? არა, დღესდღეობით ბაზარი არის სრულად ლიბერალიზებული, მაგრამ არასტაბილურობის და ინსტიტუციური არამდგრადობის მოლოდინი არის ძალიან დიდი. რა არის საჭირო? თქვენ არ მოისაკრისებთ სხვა ტიპის არც ცნობადობას და არც განათლებას, ამას პირფერობისთვის არ გეუბნებთ, საჭირო იმისთვის, რომ სექტორს ეს დაძაბულობა მოეხსნას. ბიზნესის სახელით მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რომ დამშვიდნენ გადამზიდავები და აღარ ქონდეთ განცდა, რომ პერსონიფიცირებული გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდება პირდაპირ საკადრო ცვლილებებს აღმასრულებელ თუ საკანონმდებლო ხელისუფლებაში, იქითაც არჩევით არის, შეიძლება ახალი თამაშის წესები გამოჩნდეს. აი რა არის იმისთვის საჭირო, რომ ეგ Big Four იქნება გადამზიდავებში თუ დანარჩენები, მრავლად არიან ისინიც, დამშვიდნენ.
ამისთვის საჭიროა პირველ რიგში სახელმწიფო უზრუნველყოს ბაზარზე კონკურენციის ხელშეწყობა და ამ მიმართულებით ქმედითი პოლიტიკის გატარება. ანუ მიიღოს კანონმდებლობა იმ სახით, რომ არ შეზღუდოს კომპანიები, არ დაარეგულიროს, რერეგულაციას არ კონდეს ადგილი, რაც უპრეცედენტოა, იმიტომ რომ უკვე ლიბერალიზებულ ბაზარზე რერეგულაციების პრეცედენტი ევროპაში მაგალითად არ არსებობს. შესაბამისად, ბიზნესი უნდა იყოს თავისუფალ დინებაში მიშვებული. მეცაც გეტყვით, ეს ლოჯისტიკური რომ არა სახელმწიფოს უხეში ჩარევები და ლეგალური ბარიერების დაწესება პერიოდულად, ბიზნესი ამ ლოჯისტიკურ ცენტრებს თვითონ გააკეთებდა, იმიტომ რომ ეს სფერო არის ჩვენი კომპანიების ამ მოთხევის გულისხმობ ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება. კარგი, ბაშინ ესეთი რაღაც მაინტერესებს. რეალურად რამდენად შეიძლება ითქვას სანამ აკითხვას და ჩართული არის თუ არა კონკურენციის სააგენტო თქვენთან კომუნიკაციაში და გაქვთ თუ არა მათთან ანტიმონოპოლიური სამსახურის გულისხმობ? რამდენიმე წლის წინ ალბათ მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ დიდი ხნის ისტორია გვაქვს სახელმწიფოსთან ურთიერთობის. თუ არ ვცდები 2 წლის წინ მივმართეთ თხოვნით, რომ ჩართულიყო ამ საქმეში, ამ კანონპროექტის განხილვაში, მაგრამ სამწუხაროდ მათგან მივიღეთ წერილი, რომ ეკონომიკის სამინისტრო ჯერ მზად არ არის წარმოადგინოს კანონპროექტი, შესაბამისად ისინი თავს იკავებენ ურთიერთობისგან. უფრო კონკრეტიკაში რო ჩავიდეთ, აი თქვენ საუბრობთ ბარიერებზე, კონკურენციის შეზღუდვაზე, გასაგებია რომ არასტაბილურობა გამომდინარეობს იქიდან, რომ მუდმივი ცვლილებებია, მაგრამ აი კონკრეტულად როდესაც შემზღუდულ ბარიერებზე საუბრობთ, აი რას გულისხმობთ, უფრო ნათელი რო გახდეს ჩვენი მაყურებლის? მაგალითად 2014 წლის ირაკლი ღარიბაშვილის ბრძანება გულისხმობდა იმას, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ეკრძალებოდა საფოსტო ამანათების და ტვირთების დატარება ყველა კომპანიას გარდა საქართველოს პოსტისა. შესაბამისად, ჩვენ ვერ განავითარეთ ის სერვისები, რომელიც ასეთი მზარდია ევროპაში. მოგეხსენებათ, რომ საჰაერო გადაზიდვებით მხოლოდ არსებობა დღესდღეობით საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ძალიან ძვირი გადაზიდვებია და ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება იყო ის, რომ სახმელეთო გადაზიდვები ევროპიდან გაგვეკეთებინა რეგულარული ხასიათის, არა კონტეინერი, არამედ ამანათები, მაგრამ რეგულარული ხასიათის და ამ ბრძანების გაუქმების შემდეგ ჩვენ გავაკეთეთ კიდევ და დღესდღეობით გვაქვს ჩვეულებრივად რეგულარული ამანათების სახმელეთო ხაზით, რომელიც არის საკმაოდ ეკონომიური და საკმაოდ ესეთი პოპულარული ბაზარზე. იცით დაახლოებით როგორი სიტუაციაა? იყო ძალიან დიდი ბრძოლა და დაპირისპირება ფაქტიურად სექტორს და სახელმწიფოს შორის, სადაც იყო მარტო ერთი გამორჩეული მოთამაშე. ამან ძალიან დიდი დაღი დაასვა არა მარტო სექტორს და იქ მოთამაშე Big Four-ს და დანარჩენებს ქვეყანას, იმიტომ რომ არ შეიძლება ცეცხლთან თამაში, როცა მსოფლიოში აღიარებულ ბრენდებზეა საუბარი. დღეს ბაზარი ლიბერალიზებულია. თამაშის წესები მეტნაკლებად ხილულია, მაგრამ ჩვეულებრივი ინსტინქტია და ეს არ არის ადამიანური ინსტინქტი მხოლოდ, ბიზნეს ინსტინქტია, რომ სულ რაღაც რამდენიმე წლის წინ პერსონიფიცირებული თუ არაპერსონიფიცირებული. მე გიორგი ისაკაძე ვთვლი, რომ ეს იყო პერსონიფიცირებული გადაწყვეტილება. ამაში არც ნინოს რო და არც სალომეს, მე ვთვლი ესე. აქედან გამომდინარე, მან ძალიან დაძაბა ბაზარი. და დღეს განცდა სტაბილურობის არ არის, თუმცა სიტუაცია ზოგადად მშვიდია. ეს არის და ეს. ძალიან მარტივად. თუმცა კიდევ მინდა პატარა შენიშვნა გაგიკეთო. ძალიან. ჩვენ საქმიანობაში სახელმწიფო კიდევ ჩაერია, როდესაც შეღავათი მისცა, ეს იყო უკვე 2011 წელს, როდესაც შესყიდვების კანონში მიიღო საქართველოს პოსტამ შეღავათი, შესაბამისად ჩვენ დავკარგეთ მაშინ სახელმწიფო ორგანიზაციებს აქვს უფლება შესყიდვების კანონის ტენდერების გარეთ შეძლონ პირდაპირ შესყიდვით შეისყიდონ საფოსტო მომსახურება. ეს ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ დავკარგეთ ჩვენი შემოსავლის 50% გამომდინარე იქიდან, რომ ყველა სახელმწიფო ორგანიზაციამ ადგილობრივი მომსახურებისათვის საქართველოს პოსტასთან დადო ხელშეკრულება ტენდერის გარეშე. ეს საკითხი გასაჩივრებული გვაქვს საკონსტიტუციო სასამართლოში, განხილვები დამთავრებულია, მაგრამ სამწუხაროდ გადაწყვეტილება წელიწადზე მეტია არ ჩანს.
რა თქმა უნდა მოვიკითხეთ და ვეცადეთ გავყოლიყავით რა იყო ამ გადაწყვეტილების შეფერხების მიზეზი, თუმცა ჯერჯერობით მათ ესეთი კონკრეტული არგუმენტი, რატომ ფერხდება დღეს მაშინ, როდესაც სახელმწიფო ესე ხმამაღლა დეკლარირებულად ამბობს, რომ უნდა რომ ბიზნესი განვითარდეს და ბიზნესი ცხოვრობდეს, ასე ვთქვათ, ძალიან იდეალურ პირობებში დააკეთოს თავის საქმე, რატომ ფერხდება ეს გადაწყვეტილება? პასუხი არ აქვს. პასუხი არ აქვს. როგორც ვატყობ, ტენდერები ყველა სფეროში არის ძალიან მტკივნეული თემა, გიორგი რასი. გუშინ წინალი კობულქოძის და ელენე ჩომახიძის საუბარს თუ უსმინე. გუსმინე. BLC-ის მესეური თუ აი ეს ტიპის განცხადებებს გააკეთებდა შესყიდვებიდან გამომდინარე, სრულიად შოკირებული ვიყავი ალე კობულქოძის მოსმენისას. რომ იურიდიულ კომპანიებსაც კი არიან სრულიად შეზღუდულები, ადგილობრივი კომპანიები, რომ მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა ტენდერებში. გასაგებია ყველაფერი. ნინო, დღეს ამით დავასრულოთ, მხოლოდ პულსზე ჩვენს გვიჭირავს ხელი, საიმისო თქვენთან ერთად და თქვენი კოლეგების დახმარებით და მადლობა თქვენ, რომ მუდმივად საქმის კურსში გვაყენებთ სექტორში არსებული ვითარების. ნებისმიერს ვინ ჩათვლის საჭიროთ, რომ ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი, ნებისმიერ ფორმატში ეს იქნება დებატი თუ სხვა სადავართ. მე კიდევ ერთხელ ნინო მენთეშაშვილს კომპანია TNT-ის დირექტორს მადლობას ვუხდი საქმიანი დილის სტუდიაში მობრძანებისთვის. მოკლე რეკლამა და ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. ბათუმის ველოპარკი განახლდება. შრომის ინსპექცია კომპანიებში შრომით უფლებებსაც შეისწავლის. რას ფიქრობს სავალუტო ფონდი ტრამპის საგადასახადო რეფორმაზე? შრომის ინსპექცია კომპანიებში შრომით უფლებებსაც შეისწავლის. ჯანდაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსის თქმით, მოხდება თანამშრომლებთან გაფორმებული კონტრაქტების შესწავლა. კერძოდ გამოვლინდება რა მიმართულებით არის დარღვევა, შეიძლება იყოს შვებულების, ზეგანაკვეთური საათების თუ დეკრეტული მიმართულებით. 2018 წელს შრომის ინსპექცია 400-მდე კომპანიის შემოწმებას გეგმავს. შრომის უსაფრთხოებაზე ბიუჯეტიდან 910.000 ლარი დაიხარჯება. შრომის ინსპექციის ფარგლებში შრომითი ურთიერთობის სახელმწიფოს მხრიდან კონტროლს უარყოფითად აფასებს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული ანალიტიკოსი ნიკა ნანუაშვილი და განმარტავს, რომ ქვეყანაში სადაც არსებობს სასამართლო, იქ სახელმწიფოს მხრიდან ამ პროცესში ჩარევა აბსოლუტურად არარაციონალურია. ადრებით უნდა მოეკიდონ შრომითი კონტრაქტის პირობების გაცნობის საკითხს. აქ არის საუბარი მაგალითად იმაზე, რატომ უნდა არეგულიროს და ამოწმოს სახელმწიფომ. აქ საუბარია იმაზე, საერთოდ რატომ უნდა ამოწმოთ ის, რაც შეუძლიათ დასაქმებულს და დამსაქმებელს თვითონ შეათანხმონ, მოილაპარაკონ იმ ჩაერჩოს ფარგლებში, რასაც შრომის კოდექსი გვაძლევს და შემდგომში უკვე თითოეულ მხარეს დასაქმებული იქნება და დამსაქმებელი შეუძლიათ დაიცვან თავიანთი უფლება. ამ ხელშეკრულებით გარანტირებული თუ ერთმანეთს მიცემული პირობა, რატომ უნდა ვარეგულიროთ გარეშე მხრიდან? თუ ვინმე უკმაყოფილოა, მიდის სასამართლოში. ბათუმის ველოპარკი განახლდება. პროექტს ფრანგული კომპანია SMUV განახორციელებს. კომპანიის წარმომადგენელი BMG-სთან აცხადებს, რომ იგეგმება ქალაქის საკუთრებაში არსებული ველოსიპედების, ასევე გადასახადის სისტემებისა და ველოსადგურების განახლება. მისივე განმარტებით, კომპანია მზად არის ველოპარკი თბილისშიც მოაწყოს. პირველ ეტაპზე კომპანია მზად არის თბილისში 1000 ველოსიპედი შემოიყვანოს, 100-მდე ველოსადგომი მოაწყოს და დაანერგოს გადასახადის სისტემები, რაც დაახლოებით 15 მილიონი დოლარის ღირებულების პროექტია. ეს უნდა მოხდეს ამ პროექტის სრული განახლება, ვინაიდან 2011 წლის მოდელები, ესე რომ ვთქვათ, ეს ველოსიპედები, ასევე გადახდის სისტემები ოდნა მოძველებულია და შესაბამისად აუცილებლად უნდა განახლდეს. ასევე მნიშვნელოვანია, რომ მოთხოვნა არის გაზრდილი ბათუმში ტურისტების მიერ, ასევე მოსახლეობის მიერ და შესაბამისად ეს უნდა გაიზარდოს დაახლოებით 1000 ველოსიპედამდე მინიმუმ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში პირველი საუნივერსიტეტო ონლაინ მაღაზია გაიხსნა. პროექტი TSE-სა და TBC ბანკის თანამშრომლობის ფარგლებში ხორციელდება. ონლაინ მაღაზიაში წარმოდგენილია სამოსი და აქსესუარები TSE-ს ბრენდირებით. TSE-ს 2G-ზე პროდუქციას შეძენისას TSE-ს სტუდენტები და თანამშრომლები უფასოდ მიტანის სერვისით ისარგებლებენ.
სრული ძალიან ბევრი ყავს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ამ პროდუქციის შეძენისა. ეს იქნება კურსდამთავრებულები, სტუდენტები, თანამშრომლები, გულშემატკივრები, ძალიან ბევრს აქვს ეს სრული. მეორე ეტაპზე დავიწყეთ უკვე წიგნების გაყიდვას ონლაინ შოპის მეშვეობით. საერთაშორისო სავალუტო ფონდის განცხადებით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის საგადასახადო რეფორმა, რომელიც გადასახადების შემცირებას გულისხმობს გლობალურ ეკონომიკას წაადგება. სავალუტო ფონდმა განაცხადა, რომ ის 2019 წელს გლობალური ეკონომიკის ზრდას 3.9%-ის ფარგლებში ელოდება, რაც წინა პროგნოზთან შედარებით 0.2%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. IMF-ი თავად ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკის ზრდას 2.7%-ის ფარგლებში ელოდება, რაც 0.5%-ით მეტია წინა პროგნოზზე. ბრიტანეთის რეგულატორმა Fox-ის მიერ Sky News-ის შერწყმაზე თანხმობა არ გასცა. როგორც უწყების განცხადებაში აღნიშნული, ეს გარიგება საზოგადოებრივ ინტერესებს ეწინააღმდეგება. 21 საუკუნე Fox-ის მფლობელი რუპერტ მერდოკი Sky-ის შეძენას $16 მილიარდად გეგმავდა. ბრიტანეთის რეგულატორის განცხადებაში აღნიშნულია, რომ გარიგების შედეგად Fox ბრიტანულ მედია ბაზარზე ძალიან დიდი კონტროლი ექნებოდა, რაც მედია პლურალიზმს ეწინააღმდეგება. მერდოკი უკვე ფლობს ბრიტანეთის უმსხვილეს გაზეთებს, როგორიცაა The Sun, The Times და The Sunday Times. ამერიკის სოფლის მეურნეობის დეპარტამენტის ცნობით 2017 წელს შტატებს სიმინდისა და სოიოს რეკორდულად დიდი მოსავალი ჰქონდა. ფერმერებს უჩვეულოდ ბევრი მარცვლეულის დაბინავებაც კი გაუჭირდათ, თუმცა ამ შემთხვევაში დიდი მოსავალი მეტ ფინანსურ შემოსავალს არ ნიშნავდა. პოლიტიკის საერთაშორისო შეთანხმებების პირობებისა და ფასების ცვლილებამ ფერმერებზე მნიშვნელოვნად იმოქმედა. ამერიკის ხმის ჟურნალისტი ეკა მაღალდაძე დეტალებით. ილინოისელი ფერმერის გარი ნიმეაიერისთვის ახლა არც ისე დატვირთული სეზონია. ამ დროს სახლში აპარატურის შეკეთებითაა დაკავებული და არა თავისი მინდვრების მოვლით. მისი სიმინდისა და სოიოს მარცვლეულის მოსავალი დაბინავებულია. წელი განსაკუთრებით კარგი აღმოჩნდა. ეს მარცვლეულის ყველაზე დიდი მოსავალია, რაც კი ოდესმე აგვიღია. არა მხოლოდ მის ფერმაში, არამედ მთელ ქვეყანაში. საუბარია 14.9 მილიარდ ბუშელ მარცვლეულზე. ეს ძალიან დიდი რაოდენობაა. შეგიძლიათ უბრალოდ მანქანით გაიაროთ მინდვრების გასწვრივ და დაინახოთ სიმინდის მარცვლების გროვები, რომლებიც კონტეინერების გარეთაა შენახული. ჩვენ ეს ყველაფერი უნდა დავძრათ და შევქმნათ ბაზარზე მოთხოვნა, რომ მიიღონ პროდუქტი. მარკ გეფჰარცი ილინოისის ფერმერთა ბიუროს აღმასრულებელი დირექტორია მთავრობასთან ურთიერთობის საკითხებში. ის ამბობს, რომ ილინოისის სიმინდის მოსავლის თითქმის ნახევარი და კიდევ უფრო მეტი სოიო ექსპორტზე გადის. ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ მარცვლეულის ყოველი შემდეგი რიგი ექსპორტის ბაზარზე გადის. ჩვენ ადგილობრივი ბაზრისთვის საკმარისზე ბევრად მეტი მოსავალი მივიღეთ. ამიტომ ჩვენი მოგება სწორედ იმაზე იქნება დამოკიდებული, რამდენად შევძლებთ მომავალში ექსპორტის უზრუნველყოფას. სწორედ ამიტომ ნიმეიერი ამბობს, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ახლა ჩრდილოეთ ამერიკის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, ანუ ეგრეთ წოდებული ნაფტა, რომლის წინააღმდეგაც პრეზიდენტმა ტრამპმა უკვე გაილაშქრა. ფერმერი კმაყოფილია საგადასახადო რეფორმითა და გარემოს დაცვითი რეგულაციების შესუსტების შესახებ გადაწყვეტილებებით, თუმცა განსაკუთრებით მაინც ნაფტას მომავალი აღელვებს. ჩვენი შეშფოთების მთავარი საგანი სწორედ ისაა, თუ რა ბედი ელის ნაფტას. გეფჰარდი ამბობს, რომ ნაფტას დატოვება ფასებზე იმოქმედებს. დაახლოებითი გათვლებით, ფასი ერთ ბუშელ სიმინდზე 30 ცენტით, სოიოზე კი 15 ცენტით დაიკლებს. ახლა ერთი ბუშელი სიმინდის ფასი $3 და 30 ცენტია. ასე რომ $3 ღირებულებით ძნელია რამე გამოვიდეს, დიდი მოსავლის შემთხვევაშიც კი. ფერმერს სურს, რომ ნაფტას შესახებ ცვლილებები მალე დასრულდეს, რათა ახალ სავაჭრო შეთანხმებებზე ყურადღების გადატანა და მარცვლეულის დიდი ნაწილის ექსპორტზე შეუფერხებლად გატანა გახდეს შესაძლებელი. გეფჰარცი კი ამბობს, რომ მსოფლიოს სურს დაინახოს, რამდენად სანდო სავაჭრო პარტნიორია ამერიკა დონალდ ტრამპის პრეზიდენტობისას. ფიქრობ, მოკლევადიან პერსპექტივაში მნიშვნელოვანია, რომ პოზიციები არ დავკარგოთ, სანამ ეს მოლაპარაკებები დასრულდება. თუმცა ასევე მნიშვნელოვანია, რომ სიგნალს უგზავნი მსოფლიოს, რამდენად საიმედო სავაჭრო პარტნიორია ამერიკა. მათ ეს უნდა იცოდნენ, როდესაც ხელს აწერენ შეთანხმებებს, რომლის თანახმადაც კონკრეტული პროდუქტი უნდა იყიდონ. პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ ნაფტას პირობებში ცვლილებების შესატანად მოლაპარაკებები გაგრძელდება, თუმცა ეს ფერმერებისთვის იმას ნიშნავს, რომ მარტის ან აპრილის თვემდე გაურკვეველ ვითარებაში დარჩებიან. მადლობა ამერიკის ხმას მუდმივი პარტნიორობისთვის BMG-სთან.
ჩვენ კი ძალიან მაგარი თემით განვაგრძობთ მუშაობას, ისა ეთერს მუშაობას პრინციპში მუშაობთ. აბარაშვილი. ვინ სტუმრად არის, ხა სულ მალე დარწმუნდებით, რატომ გვაქვს ესეთი კარგი განწყობა, მიუხედავად იმისა, რომ დილა ცდილობს, რომ მაქსიმალურად სუბუქად და თან საქმიანად გადმოგცეთ ამბები. ძალიან მაგარი ამბავი იქნება 27-28 იანვარს, სად რა და როგორ ამაზე უკვე მოდი სტუმრებთან ერთად გავშლი ეჭვი მაქვს, რომ უფრო უკეთ გამომივა ამ ყველაფრის პრეზენტაცია. დავით ლაბაძე არის ჩვენთან ერთად. ამპლუა განსხვავებულია და დაგვერიეთ სატნებს, ვისაც ბლოკჩეინი და განვითარება გვიყვარს. ამ შემთხვევაში დავით ლაბაძე ასოციაცია ბლოკჩეინ საქართველოს წარმოადგენს, იგი მისი დამფუძნებელია და მმართველი პარტნიორი. და ჩვენთან ერთად არის ასევე ყოველთვის რო გვიხარია მისი მასპინძლობა მარიამ ლაშხი, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსი. ჯიტას სახელით უკეთ ცნობთ ალბათ ამას, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? საოცარი ხალხია დღეს ჩვენთან ერთად და დილამშვიდობის. დილამშვიდობის. თქვენი ხმა ბატონ დავით უკვე გაგონილ იქნა ჩვენი მაყურებლების მიერ, როცა ფაქტიურად შესავალში უკვე შემომეხიდეთ. მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად და მიხარია რომ აი ძალიან მაგარ კლუბს, რასაც ბლოკჩეინი, ბიტკოინი, ეთერიუმი და ქვია შემოვერთით, ზმანი მისნი და დანი მისნის შემოვერთით და ასოციაცია რატომ გადაწყვიტე რომ ჩამოგეყალიბებინათ და რა ხალხი ხართ ამ ასოციაციაში გაერთიანებული? ვინ ხართ თქვენ? უცნაური ხალხი შევიკრიბეთ. რამდენიმე უბრალოდ შაშან წინ რაღაცა აი ამ საქმით რო დავინტერესდი, ინფორმაცია ბევრი არ იყო. და ესე ინფორმაციის მძებნელები ერთმანეთსაც აწყდებით ამ ძებნის პროცესში და რამდენიმე ადამიანი შევიკრიბეთ, რომელიც რაღაცეებს ერთად გაფუჭება მინდათ. ერთნაირად ვფიქრობდით ამ გაფუჭებაზე, ერთნაირად გეგმავდით და აი ესე შაშან ჩამოვაყალიბეთ ეს ასოციაცია. დღეს შეივსო და აიმატა, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვიწყებდით საქმიანი დილას TV პირველზე, სულ მახსოვს, კიდე იცი ერთი ათვლის წერტილი რა გვაქვს საქმიანი დილის $418 ღირდა ბიტკოინი. მართლა. კიდევ ერთი ათვლის წერტილი გვაქვს, რომ მაშინ ღირდა 418 ჩვენ ვიყავით პრინციპში. ხო, ერთად არა, ვერ მოვასწარეთ, თუ ხედავთ ყველაფრისა. იგი 2016 წლის ბოლოს. დაახლოებით ესეთი პერიოდია, ანუ ზაფხულის და ზაფხულ უკვე რასაც გადმოვარდით და ეგ იყო ათო, მაგრამ ვიყავით და ვრჩებით, ვატყობ ერთადერთი, ვინც კრიპტოვალუტებს მაქსიმალურ საინფორმაციო უზრუნველყოფას უწევს, ვერ ვიტყოდი. ცნობადობას ამაღლებთ. კი ბატონო. სანამ მარიამთან გადმოვინაცვლებ და ჯიტას ჩართულობაზე, რომელიც საერთოდ არ მიკვირს, მაგრამ მხოლოდ მახარებს ესეთ თემებში ასოციაციაზე მეტი მითხარე. ანუ მაინტერესებს საინტერესო ხალხი რო შეიკრიბებოდით, უკვე გასაგებია, მაგრამ რა არის მისი დანიშნულება ძირითადად? რა ტიპის სტეიქჰოლდერების შემოკრებას გეგმავთ, ვის ფიქრობთ რომ მოიცვათ? ამ საქმეში ძალიან ბევრი სხვადასხვა საქმიანობა ერთიანდება და ამიტომ ჩვენ გვინდოდა ჩვენი გუნდიც მრავალმხრივი ყოფილიყო. ეს ჩვენი პირველი ღონისძიება და აქაც ჩანს. ანუ თითქმის ყველა სფერო, რომელსაც მოიცავს ბლოკჩეინი, გვინდა რომ იყოს ჩვენი საქმიანობის სფერო. და მიზანი არის დავეხმაროთ ხალხს, დამწყებებს, ვისაც უკვე დაწყებული აქვს, მიაღწიონ წარმატებას. თან ერთხელ და სამუდამოდ ალბათ გაიგონ რა არის ბლოკჩეინი, რომელიც პრინციპში მე არ ვიცი სფერო არის და თუ რომელსაც შეიძლება ბლოკჩეინი არ და ვერ შეეხოს მომავალში. მე პირობას გაძლევთ, რომ ყველა ადამიანამდე მოვა ბლოკჩეინი. და ეს რაღაცა რომ აი ჩემ ბავშვი იმ წელს დაიბადა ბიტკოინი რო 2000 ღირდა. ფაქტობრივად ჩემ ბავშვს საქმიანი დილას 412. ჯიტამდე როგორ მოვიდა ეგ ამბავი? ჯიტამდე როგორც იცი, როგორ ამოვიდა. ეი კოლიმტაზე. ბლოკჩეინი აღმოცენდა, როგორც იცი, ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციების სააგენტო მუდმივად თამდებთ ახალ ტექნოლოგიურ გამოწვევებს და ბლოკჩეინი ეს სისტემა არის, რომელზეც კიდევ უფრო მეტი ცნობადობა უნდა ამაღლდეს და არის ტექნოლოგია, რომელიც ინტეგრირდება, როგორც ახსენე, ყველა სფეროში, სექტორში, იქნება ეს საჯარო თუ კერძო სექტორი. ძალიან მნიშვნელოვანია, ხშირად ხდება, რომ თუნდაც იგივე ბლოკჩეინს ბიტკოინთან ასოცირებენ ხოლმე და
გვინდა რომ აი ამის უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ, მას შესაძაც თქვათ რევოლუციური არა კრიპტოვალუტა, არამედ ის ტექნოლოგია, რომელიც ამყარებს და თუ თქვათ სხვა ვალუტების გამყარება არის ოქრო და ასე შემდეგ, ეს არის ტექნოლოგია ისეთი დაცული, რომელიც ამყარებს ამ ბიტკოინს. მაგრამ ბლოკჩეინი კიდე მნიშვნელოვანია იმით, რომ ხდება ძალიან ბევრი რაიმის ინტეგრირება ბლოკჩეინზე და ახლა ამ ღონისძიების ფარგლებშიც გვინდა რომ გავარკვიოთ ის მიმართულებები, სად შეიძლება ინტეგრირდეს და საჯარო სექტორიც იყოს ერთ-ერთი პიონერი და უკვე გვაქვს ამის მაგალითი, საჯარო რეესტრის სახით, რომელიც უკვე ინტეგრირება მოახდინა მისი სერვისების. სახელმწიფო სერვისებში ძალიან ბევრგან შეიძლება ამ ბლოკჩეინი ტექნოლოგიის ინტეგრირება. ამ ღონისძიების ფარგლებში და სხვა აქტივობების ფარგლებში ჩვენ კიდე ვისწავლით და ვეცდებით მაქსიმალურად გადმოვიყვანოთ. საქართველოს ზოგადად ძალიან დიდი მიღწევები აქვს ამ მიმართულებით და უკვე ჰარვარდის ბიზნეს სკოლაშიც კი ასწავლიან საქართველოს როგორც ესეთი ასე ვთქვათ მაგალითი case studies განხილვა ხდება საქართველოსი ბლოკჩეინის ამ ჰარვარდის кейსზე ზუსტად ის მჭირს რაც ბიტკოინის ფასზე ხო იცი რო წავეკითხე და მეც მახსენეს. აი ზუსტად ეგ ამაქვს, იმიტომ რომ მაიკლ ვაისი როცა იყო ჰარვარდის პროფესორი ჩამოსული, მახსოვს ის ერთი დღე რომელიც ერთად გავატარეთ, მართლა არ მჯეროდა რომ ჰარვარდი кейს, ნუ შეიძლება кейს სტადი გააკეთო, მაგრამ ეს როა ესე ეხა უკვე ოფიციალურად და მთელი ამბავი ძალიან მაგარი ამბავია. მეორე მხრივ ნახე საქართველოსდან რო ხარ ჰარვარდში ჩასული ამ ხელაფული როგა გადახდი და საქართველოს რო გასწავლი და მე რო გადავუშ აი საქმეო ბლოკჩეინ ვიკენდი შეიძლება ამ 10 12 15 თემის გასაშლელად საკმარისი იყოს იმის გამო რომ ესეთი არის დღის წესრიგი თუმცა პირველად მე მგონია რომ ეს მაინც დასაწყისია. რა თქმა უნდა. მე ვიცი. სიმართლე გითხრა ეს არის შეკუმშული ვარიანტი. შეკუმშული კვირეული. ოკეი. იმიტომ რომ თავიდან იდეა იყო გაგვეკეთებია ბლოკჩეინ კვირეული. კვირეული, ხო? გავითვალისწინეთ ის. თქვენ ხა იმას გაითვალისწინებთ რომ ვიკენდზეც სივაჭრება კრიპტოვალუტები და ბარემ იქ და ყველაფერი ერთად არა, ხო? გავითვალისწინეთ რომ სამუშაო დროს ერთი კვირა ძნელია მოწყდა ყველაფერს და წახვიდე და ვისაც საქმე არ აქვს მარტო ხალხის შეკრებაც არ გვინდოდა და ამიტომ შაბათ გვერდით გადავიტანე. გეგმები გაქვთ ვიცი კიდე, იმიტომ რომ ეს არის დასაწყისი, მხოლოდ ვიკენდი, ხო, მარიამ ესეა. ეს არის ვიკენდი დასაწყისი, შემდეგ უკვე მოვახდენთ შესწავლას, მოხდება ასე ვთქვათ კონცეფციის ჩამოყალიბება, შეიძლება ეს მერე უკვე სტრატეგიის სახით გადავიდეს, მაგრამ ჯერ იქნება საჭიროებების იდენტიფიცირება, შესწავლა და უშუალოდ ჩვენი ინტერესი არის საჯარო სექტორის მომსახურების სფეროებში, სად შეიძლება პოტენციალურად ინტეგრირება მოხდეს და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ იმ საჯარო სექტორებიდან ჩავთოთ დაინტერესებული მხარეები და ანუ ამ ეტაპზე საჯარო სექტორის წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას თუ არა, ანუ ინტერესის დონეზე თუ აი მათ ჩართულობის ხარისხი რა იქნება? ამ ეტაპზე არის დასწრების სახით და იქნება ეს უბრალოდ ინტერესი და ცნობადობის ამაღლება, შემდეგ უკვე შემდეგი აქტივობებით მოვახდენთ რაღაცა სამუშაო. საჯარო რეესტრმა შეიძლება აქეთ გვასწავლოს დავით მე და შენ რაღაცეები, იმიტომ რომ ისე წინ წავიდნენ. მე რო საჯარო რეესტრი მუშაობდი, ბლოკჩეინი არავინ არ ვიცოდით რა იყო, რა თქმა უნდა შეუძლია გვასწავლოს. ამ ღონისძიებაზე გამომსვლელები არიან საჯარო სექტორიდანაც, მაგრამ დამოუკიდებელი გამომსვლელები არიან ამ შემთხვევაში. ეს არ არის რაღაც პროფესიონალების თათბირი. ეს არის ღონისძიება ყველასთვის, სადაც ნებისმიერი დამწყები რა ვიცი, საერთოდ თუ არაფერი ასმენია, მოვიდეს და რაღაცა გაიგოს. ის ღია ყველასთვის. კი, რეგისტრაცია გუშინ დავიწყეთ. ინტერესი საკმაოდ მაღალი აღმოჩნდა, ანუ საღამოსთვის არ მithქვამს შენთვის შევწყვიტეთ რეგისტრაცია, იმიტომ რომ დარბაზი გაგვევსო. ეხლა არც ის გვინდა რომ ვინც მოვაფეხზე დავაყენოთ და ადგილი არ დახვდეს, ამიტომ ეხლა ყველა დარეგისტრირებულს გაუგზავნით შეწყობინებას რომ დაადასტუროს და თუ იქნა ადგილები განვაახლებთ. ანუ ინტერესიც საკმაოდ დიდია რა. ეს სფერო მართლა დასაქმების და თვითდასაქმების კარგი საშუალება აღმოჩნდა ძალიან ბევრი ადამიანისთვის და ეს ადამიანებიც კი ვინც ამაში უკვე ჩართულები არიან, მაინც ინფორმაციის ნაკლებობას განიცდიან. ამდენად ეს ბევრს მოიხმარს არ შეიძლება.
ხო, მაგრამ რაღაცას გამორთავდა ამას ჩართავ. ის მაგრამ არ არსებობს, რომ მეტი გავაკეთოთ და რაღაცა არა, ბევრ დენს მოიხმარ. Live streaming-იც გვექნება, ისინი ვინც ვერ მოახერხებენ და BMG-სთვისაც იქნება ადგილი, დამიჯერეთ აუცილებლად მოვა. აუცილებლად. საიმისოდ, რომ ეს ყველაფერი გავაშუქოთ. ბემიდა რაღაცა ფორმით შევთანხმდეთ ამის follow-up-ზე. ანუ გარდა იმ გეგმებისა, რაც ინოვაციების სააგენტოს აქვს, დავით საუბარია თვითონ ასოციაციაზე, რომელიც ალბათ უფრო დააკონკრეტებს დღის წესრიგს ამ უიკენდის შემდეგ. ექნება ალბათ რაღაცა უკვე ნაფიქრი შემდეგ ნაბიჯებს. ზუსტად ისე როგორ ჯიტა, ჩვენც გვინდა კი ყველაფერი გინდა კარგია, მაგრამ გვინდა დავკონცენტრირდეთ რაღაცაზე და ეს იქნება ჩვენი პირველი შეხვედრა აუდიტორიასთან, სხვა შორის ჩვენს გარდა კიდევ ორი ორგანიზაცია იღებს მონაწილეობას, სამთავრობო ეს არის Blockchain Systems Institute და Bitcoin Embassy Georgia. გვინდა რომ რაღაც სამიზნე ჯგუფები ამოვირჩიოთ და იქ ჩვენი ქმედებები დავაკონცენტრიროთ. ანუ ჩვენთვისაც ეს პირველი ვიკენდი რაღაცა შედეგების გამოსაყრად. ძალიან მიხარია რომ ეს სამიზნე ჯგუფი და სამიზნე აუდიტორია არის ძალიან ფართე. ძალიან მიხარია რომ საქართველოს არის რუკაზე როგორც ნომერ პირველი რომელმაც ბლოკჩეინ ტექნოლოგიები დანერგა სახელმწიფო სტრუქტურებში გულისხმობ იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრს და ძალიან მიხარია რომ საქართველოს ყველა რეიტინგში მესამე არის რომელიც განსაკუთრებულ პირობებს უქმნის მაინერებს მთელ სოფლიოში მოკლედ მე ეს მიხარია და თქვენ მიხარია სხვა ბევრ სფეროს გავიხსენებ სადაც მესამე ვართ და თან რა ხალხში ვართ მესამე. მაპატია და იმაში სადაც შენ მუშაობდი ჩინეთი. და სადაც შენ მუშაობდი საჯაროში ის აბსოლუტურად პირველი თემა. აბა რამ შემოიყვანა ჰარვარდი აქ. ნამდვილად. იქ პირველები. ზუსტად საჯარო რეესტრის кейსის გამო ვარ ჩვენი მოხდრილები. ჩვენ შევაჯერებთ ამას ყველაფერს შაბათ-კვირას და მე ყველაფერს ერთად გადავცემთ. ჩიტასაც გეგმები ექნება. დარწმუნებული ვარ, რომ ბლოკჩეინ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით მომავალში. აუცილებლად ჩვენც გვინდა რომ ერთ-ერთი პიონერები ვიყოთ ამ მიმართულებით და ეხლა ზუსტად აი ამის შესწავლას ვახდენთ და მე უკვე სურპრიზებსაც გაგაცნობთ თქვენი ეთერის საშუალებით. წარმატებები ბლოკჩეინ საქართველოს მის დამფუძნებელს მადლობა მობრძანებისთვის სტუდიაში დავით ლაბაძეს და მარიამ ლაშს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის უფროს. მოკლე პაუზა და BMG-ს გუნდი უკვე დაგიბრუნდება საკმაოდ საინტერესო თემებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. წელს მედიაში ყველაზე აქტიურად საბანკო სექტორი შუქდებოდა, რატო არ მიგვეშნეთ ამის შესახებ საუბარი. საკონსულტაციო სამარკეტინგო კომპანია IPM-ის მორი კვლევაშია, რომლის თანახმადად წელს მედიაში ყველაზე მეჯერ ქართული კომპანიებიდან TBC ბანკი ახსენეს, ანუ მასზე დაახლოებით
9190 სტატია სიუჟეტი მედია პროდუქტი მომზადდა. რიგით მეორე ადგილზე კვლავ საბანკო სექტორის წარმომადგენელი საქართველოს ბანკია, რომელიც ქართულ მედიაში 6335 ჯერ იყო ნახსენები. კიდევ რომელი კომპანია აქტიურობდა და დასახელდა ამ აღნიშნულ რეიტინგში თემაზე საუბარს უკვე მარიამ ადამიანთან ერთად გავაგზავნებ მარიამ დილამშვიდობის მიხარია რომ ხართან ერთად გიორგი რიგით მესამე ადგილზე IFM-ის კვლევაში მოხდა სამედიცინო კორპორაცია EVEX-ი, რომელზეც 4234 ჯერ მომზადდა მასალა. მას მოჰყვება ცენტრპოინტი, რომელიც 2017 წელს 2225 ჯერ ახსენა ქართულმა მედიამ, თუმცა გამოვლინების გარდა მნიშვნელოვანია თუ როგორ ტონში მოხდა კომპანიის გაჟღერება და როგორ პოზიციონირებდნენ ისინი მსმენელისა თუ მკითხველის გონებაში. მაგალითად, იგივე ცენტრპოინტი ავიღოთ, მართალია ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ კომპანიათა ხუთეულში მოხდა, თუმცა მას 97%-იანი ნეგატიური გამოვლინების მაჩვენებელი ახასიათებს. ასევე სასტუმრო ლეო გრანდიც, თუმცა მათი ნეგატიური პროფილი 2017 წელს განვითარებული მოვლენების ფონზე ლოგიკურად ფორმირდება. ხო, მე იმედი მაქვს, რომ ამ ყველაფერს ლეო გრანდის და ცენტრპოინტიც იშრომებენ იმდენს, რომ სულ მალე პოზიტიურად დაუბრუნდება, განსაკუთრებულ წარმატებას ცენტრპოინტს უსურვებ, რომ ამოიწუროს ერთხელ და სამუდამოდ იმ უამრავი ადამიანის პრობლემა და განსაკუთრებით ასევე გულისხმობ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა მაიარჩეულიშვილის და რუსუდან კერვალიშვილის დროულად გათავისუფლებას. მოკლედ, დაუბრუნდეთ კვლევას, რომლის მიხედვითაც ასევე ირკვევა, რომ ერთადერთი კომპანია, ლიდერი ოცეულიდან, IPM-ს გულისხმობ, IPM-ის კვლევას, რომელსაც პოზიტიური გამოვლინების მაჩვენებლის 100% აქვს, Tegeta Motors-ია, რომელიც ქართულმა მედიამ 130 ჯერ ახსენა, ამ 1030-დან, უბრალოდ 1030-დან, აი რამდენი არის ჩვენი ეს მე ჩვენ დავთვალოთ, ჩვენ ამდენჯერ ვახსენეთ ეგენი. 99%-იანი დადებითი გამოვლინება, სხვა შორის ახასიათებს იგივე EVEX, 98%-იანი TBC ბანკს, 93%-იანი საქართველოს ბანკს, მოკლედ თუკი სექტორულად ჩავშლით 2017 წელს მედიაში ყველაზე აქტიური მაინც საფინანსო სფეროა, საბანკო საფინანსო სფეროა, მოდი ესე ვიტყვი, და მთელი ბიზნესის გამოვლინების 35%-ით სწორედ ამ სექტორზე მოდის, ამ ინდუსტრიაზე. აი მეორე და მესამე ადგილოსანი სექტორები მშენებლობა და ვაჭრობა, რომლებიც მნიშვნელოვნად ჩამორჩებიან პირველ ადგილს, თუმცა საკმაოდ აქტიურები იყვნენ წლის განმავლობაში. გიორგი, აქვე დავამატებ, რომ კვლევის მიხედვით ბიზნესი ის კატეგორია, რომელიც ამრავალფეროვნებს მედიას და მეტად მიმართულია სიახლეებზე, ინოვაციებზე, მეტად ქმნის მსმენელთა მკითხველთა მოლოდინებს და რიგ შემთხვევაში ამართლებს კიდევაც მათ. ქართულ მედიას სივრცეში 2017 წლის ყველაზე აქტიური კომპანიებისა და სექტორების შესახებ უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. მედიისა და რეკლამის მონიტორინგის დირექტორი ხათუნა ბაქრაძე უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში დილამშვიდობისა. მადლობა რომ ვიზიტდა ჩვენთან ერთად. იმიტომ რომ შენი დაასახელე რეგალია ხათუნას და კომპანია არ დაასახელე. კომპანია IPM-ი გოჩა არ ინერვიულ არაფერზე აქავართ ყველანი ხათუნა დილამშვიდობა. მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისთვის. დავაკვალიანოთ მაყურებელი პირველ რიგში რომ ვიცოდეთ რეიტინგის რა ტიპის რა ნაირსახეობასთან გვაქვს საქმე, იგივე რას ნიშნავს ეს 100%-იანი დადებითობა, ანგნებავს იგივე რაც ლეო გრანდთან და ცენტრპოინტთან დაკავშირებით, რომ ერთგვარი გზამკვლევი იყოს, რა ტიპის რეიტინგია ეს, თორე ადამიანებს გონიათ პირველ ადგილზე ან ბოლოზე რო არის, კარგად არის საქმე. ხო, ან კარგი ან ცუდია, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოკლედ ეს არის 2017 წლის შემაჯამებელი სტატისტიკა. მოგეხსენებათ კომპანია IPM კვლევები 98 წლიდან აწარმოებს მედია მონიტორინგს, ამჟამად უკვე 5 მედიის მონიტორინგს ვაწარმოებთ, სოციალურ მედია წელს დავამატეთ სრულყოფილად, თუმცა 2017 წლის მონაცემები არის დაყრდნობილი 4 მედიაზე, ეს არის სატელევიზიო არხები, რადიო სადგურები, პრესა, ჟურნალები, გაზეთები და საინფორმაციო სააგენტოები. ჩვენ ასეთი ტიპის კვლევას ყოველი წლის ბოლოს ვაკეთებთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალურია და ყველა კომპანიას აინტერესებს რა თქმა უნდა ბიზნესის მიმართულებით. რეალურად შეჯამებული არის როგორც პირდაპირ კომპანიების გამოვლინება, ასევე ირიბი გამოვლინება, ანუ რა არის ამ ორ შორის განსხვავება განმარტავ, ხო? პირდაპირ გამოვლინება, როცა კომპანიებს აქვთ განსაზღვრულად დაგეგმილი რაღაცა აქტივობები, რაღაცა ღონისძიებები, არ აქვს მნიშვნელობას, არის ახალი პროექტები, პროდუქტები და ნებისმიერი სხვა, იგივე სოციალური პასუხისმგებლობა თუ სხვა. თუმცა ირიბი არის, როდესაც მათთან დამოუკიდებლად ხდება რაღაცები. მე როგორც ამდენი წლის გამოცდილება ამ სფეროში ვფიქრობ, რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია მონიტორინგის ნაწილში, იმიტომ რომ მათ არიციან რაღაცა ხდება მათზე. სწორედ ამიტომ არის, ანუ მთავარი მიზანი მონიტორინგის არის ეს ინფორმაცია, კონტროლი და ყოველთვის ეპიცენტრში ყოფნა. რეალურად ეს არის ინფორმაცია,
რომ მიღმა კომპანიის მარკეტინგული აქტივობისა ან ჩვეულებრივი პრეს-რელიზისა, რომელიც ნაწილია მათი აქტიური კამპანიისა, აქ არის საუბარი ეგრეთ წოდებული random, ანუ ყველა ნებისმიერი, მაგალითად მე, ხათუნამ, მარიშკამ, ნინიმ, რაც გავაკეთეთ მათზე წლის განმავლობაში, IPM კვლევებმა ამას ყველაფერს თავი მოუყარა. თავისთავად ცხადია, მონიტორინგის ეს არის უშუალოდ კომპანიის აქტიურობის შედეგად თუ მედია ინტერესდება ამ კომპანიებით? იცი როგორ რაღაცა არის, ალბათ კომპანიის აქტიურობიდან გამომდინარე, უფრო ვიდრე თქვა მედია ინტერესდება. ახლა შეიძლება მედია თქვა დაინტერესებს ყველაზე ესეთი მსხვილი ბიზნეს კომპანიებით ხვდები და მასე რაღაცა უფრო მეტწილად გააშუქოს, ვიდრე ნაკლებად აქტიური კომპანიებით, მაგრამ რა თქმა უნდა კომპანიები, ანუ დამოუკიდებელ სიუჟეტებში, დამოუკიდებელ ინფორმაციებში გულისხმობ შეიძლება საერთოდ არ იცოდეს რომელიმე პირობითად ბანკმა და გამოვიდეს ადამიანი და გააკრიტიკოს. ხვდებით? ან რაღაცა ჩემი სახლის პირდაპირ ფილიალი გამიხსეს. პირობითად რომ ვთქვა რა, ნუ არ ყოფით ასპექტში გაშუქებული და შესაძლოა ეს ხო ბანკმა არ იცის. ვერანაირად ვერ დაგეკოს წინასწარ ხო ვინ რას და როგორ იტყვის მათზე. ამ ყველაფრის კონტროლიორი ასე ვთქვა ვარ ჩვენ და ჩვენი კომპანია ამ ყველაფრის მე ვაჯამებთ და ყოველდღიურ რეჟიმში ვებგვერდის საშუალებით ვაწვდით ჩვენს მომხმარებელს, რომელიც განსაზღვრელი რაოდენობით ყავს. და სწორედ იმას ვამბობდი, ანუ გავაგრძელებ აი ამ სტატისტიკას, რომ აქ არის დაჯამებული როგორც პირდაპირი გამოვლინება, ასევე ირიბი გამოვლინება და ჯამში ოცეულში მოხდნენ შემდეგი კომპანიები, რომლებიც თქვენ უკვე ჩამოთვალეთ. გამოხმაურება როგორია, როგორც საზოგადოების მხრიდან, ასევე უშუალოდ იმ კომპანიების მხრიდან, რომლებიც რეიტინგში მოხვდნენ? იცით რა არის? აი ამ კომპანიებიდან, რომლებიც ამ ოცეულში მოხვედრილი უმეტესი ნაწილი არის ჩვენი ხელმომწერი. ისინი ყოველდღიურად აკვირდებიან და აკონტროლებენ ამ შედეგებს. აქედან გამომდინარე ის, რომ თქვა ვიღაცას მეტი ნეგატივი, ან მეტი პოზიტივი, ან ნაკლებად, ან არ მოხდა ოცეულში, არანაირი პრეტენზია არ აქვს და მეც ექნებათ, ხო ლოგიკურია. ჩვენ არ ვართ მონიტორინგი, ანუ ჩვენ არაფერს ჩვენით არ ვიქმნით, არ რაღაცა წერთ, უბრალოდ შედეგებს ვაჯამებთ და მე იმაზე უკვე კვლევას ვაკეთებ. ამ მონიტორინგში ხათუნა გამისწორებს თუ მეშლება, მოხდება მაგალითად, აი წარმოვიდგინოთ, შემდეგი ჩართვა აქვს ნინი ლონგურაშვილს, აბსოლუტურად სხვა თემაზე, მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ არასაჯარო სექტორზე, აქ არამედ კერძო სექტორზე და იქაც თუ ახსენა რაღაცა ფორმით TBC ბანკი, ან საქართველოს ბანკი, რომელიც არ არის და არ იყო დაგეგმილი მაგალითად, არც TBC ბანკის მარკეტინგული და შესაბამისად კომუნიკაციების სამსახურის მიერ მეორესი BOGC, ეს ჩვეულებრივ მოხდება IPM კვლევებში და მიუვათ მათ მონიტორინგის სახით, რასაც მე მგონი სატელევიზიო რეკლამებზე მეტად აკვირდებიან. ზუსტად ასეა. სექტორებადაც თუ რომ ჩავშალოთ, როგორც ხედავთ, ყველაზე აქტიური წელს საქმიანი საბანკო სექტორია. რომელიმს ანუ დაახლოებით მაინც მსგავსად აქტიური სექტორი წლის განმავლობაში. არანაკლებ აქტიური სექტორია, სადაზღვევო სექტორი, ფარმაცევტული სექტორი არანაკლებად აქტიური არის, რომ იცოდეთ, ანუ ასე ხუთეულში შეიძლება მოიხსენიოთ აი ეს ფინანსური სექტორი, ფარმაცევტული სექტორი, სხვადასხვა უძრავი ქონება წამოვიდა ძალიან კი ბატონო და ხო თავისთავად წინა წლის მაჩვენებლებს თუ შეგვიძლია რომ შევადაროთ არ მაქვს ასე ანუ ამ წუთებში შედარებით ხო ანგარიში თუმცა ხა გაკეთებული გვაქვს ეს ყველაფერი რამდენად ეს IPM-ის ვებგვერდზე ნამდვილად არ მახსოვს მაგრამ რომ ცოდნოდე რა აუცილებლად წამოვიდა ხათუნა მაგის დეტალი არ არის მე სხვა დროს ჩავშალოთ ერთ თემა მაგ კომუნიკაციის პრობლემა BMG-ს და IPM-ს ნამდვილად არ აქვს მათი აქტივობა ბიზნეს სექტორის თქვენი დაკვირვებით ამდენი წელია ამ სფეროში ხართ იზრდება ანუ იზრდება თუ არა მათი პოზიციონირება ერთია რასაც ჩვენ თქვათ პროფილური მედია იმიტომ რომ ჩვენი ინტერესი სწორედ ეს კომპანიებია მათზე ინფორმაციის მიწოდება მაყურებლისთვის და მსმენელისთვის და მეორეა თავად კომპანიების აქტივობა აი გამოჩნდა თუ არა რაიმე წლების განმავლობაში კვლევაში რომ მაგალითად IPM კვლევებს შეუძლია თქვას რომ ეს არის მზარდი ტენდენცია რომ კომპანიები მათი კორპორატიული მოწყობიდან გამომდინარე ორგანიზაციული სტრუქტურიდან მეტ ყურადღებას უთმობენ საზოგადოებასთან კომუნიკაციას. მე მესმის ახლა ჯანდაცვის სექტორის, მესმის ფარმაცევტული კომპანიების ეს პირდაპირ სრული კოლერაც, მაგრამ სხვები იზრდებიან. თავისთავად ცხადია, ეს ტენდენცია ნამდვილად არის, იმიტომ რომ რაღაც სხვადასხვა მიმართულებები დაიწყეს მუშაობა იგივე ბიზნეს კომპანიებმა, სოციალური პასუხისმგებლობა კიდევ უფრო მაღლა ავიდა, რაც იმას გულისხმობს, რომ ტენდენციას თუ გადავხედავთ, წლების წინ იყო პირობითად რომ ვთქვათ, საშუალოდ 40-50%-ის რა თქმა უნდა გასული
კი შემიძლია თუ გექნებათ სურვილი მე ამის ანგარიში გავაკეთო ანალიზი და მე გამიგიგზავნოთ იმიტომ რომ თქვენს გაგიკვირდებათ და გარდა ამისა უძრავ-ქონებაზე იმიტომ გამომახვილ ყურადღება რომ წლების წინ საერთოდ არ ქონდა გამოვლინება სამშობლო კომპანიებს ერთ პირველ რიგით როგორი კრიზისი იყო და წელს ხედავთ რომ ცელშიც არის თქვენ უკვე წლებია მედია მონიტორინგით ხართ დაკავებული ამიტომ აუცილებლად უნდა გკითხოთ რა ტენდენციები იკვეთება ქართულ მედიაში წლების განმავლობაში და რა არის აქტუალური მიმდინარე წელს და უახლოეს წლებში ანუ მედია მონიტორინგის შედეგები რომ შევაჯამოთ. იცით რა არის? ეს ვერ გამოვყოფერათ. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენთვის ყველა ის ინდუსტრია რომელსაც ვამონიტორინგებთ, ანუ არის აქტუალური. ხვდებით? ანუ ეს ერთი რომელიმეს გამოყოფა არ შემიძლია. კი შეიძლება ვთქვათ რომ თქვათ აპრიორი პრიორიტეტი აქვს რამოდენიმე ინდუსტრიას, მაგრამ ზოგადად ჩვენი მოვალეობა არის მონიტორინგი, ჩვენი მოვალეობა არის ამ ყველაფრის გაკეთება და დამატებით რა იმის თქმა რომ თქვათ ჩვენ შეიძლება ვთქვათ სიტყვაზე ერთი ინდუსტრია არის უფრო აქტუალური ვიდრე მეორე, კი ბატონო სტატისტიკით შეიძლება გითხრათ, მაგრამ ჩვენს მოსაზრებებს ამას არ ვამატებთ. ანუ ამ შემთხვევაში გაჩვენებთ მხოლოდ და მხოლოდ სტატისტიკას. წელს შემიძლია ვთქვა რომ საკმაოდ გაზრდილია სოციალური პასუხისმგებლობა 2017 წელთან შედარებით, იმიტომ რომ ამისი ანალიტიკაც და ანალიზიც კვლევაც გაკეთებული გვაქვს და მასთან შედარებით არის საკმაოდ გაზრდილი და ძალიან მახარებს, რა თქმა უნდა. და გარდა ამისა, მიუხედავად იმისა, რომ თქვა იგივე ქველმოქმედების მიმართულებით, როგორც ვიცი, არ არის ან მედიაკაშუქებების გულისხმობ, ქველმოქმედების მიმართულებით კანონმდებლობა მან ძალიან ლიბერალური იმიტომ რომ ქველმოქმედებაზე გავაკეთეთ თუ არ ვწდები კვლევა, ეს იყო ბანკების ქველმოქმედებაზე და მიუხედავად იმისა, რომ რაღაც აკრძალვები გაქვთ, საკმაოდ დიდი რაოდენობის მეტი აქტივობები იყო და რამაც ძალიან გაგვახარა. ანუ ეს ორი მიმართულება არის ძალიან დაპრიორიტეტებული. მინდა გითხრათ, ანუ წლევანდელი სტატისტიკას რო გადავხედოთ. გამოჩნდა თუ არა სექტორი ანუ მიღმა იმისა რომ თქვა ტრადიციულ სექტორებს განსაკუთრებით საფინანსო საბანკოს მიუახლოვდნენ თქვა იგივე ფარმაციად რომელიც აი რაღაცა IPM კვლევების გაკვირვებაც კი გამოიწვია. ან ისეთი მოთამაშე ჩდება თუ არა სექტორალურად, რომელსაც თქვენ მაგალითად არ ელოდით და მონიტორინგმა ეს უკვე არათუ ამოვაგდო, არამედ უკვე იდენტიფიცირდება სტაბილურად. წლების განმავლობაში ფაქტობრივად ერთ და იგივე 80-მდე სექტორის ინდუსტრიას ვაკეთებთ მონიტორინგს, ანუ ვაკონტროლებთ და ბოლო 2 წლის განმავლობაში ისევ იგივე ვუბრუნდებით და ბოლო 2 წლის განმავლობაში დავამატეთ 2 ახალი ინდუსტრია, ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა და ქველმოქმედება, რაც აქამდე არ ჰქონდა საწყო. ჯამში რამდენი ინდუსტრიებია, მას შემდეგ რაც აქტიურად დავიწყეთ მონიტორინგი 4-ვე მედია. CSR-ზეა საუბარი. კი ბატონო, რაც აქტიურად დავიწყეთ მედია მონიტორინგი, ანუ ეტაპობრივად დავიწყეთ, ჯერ იყო პრესა, მერე ტელევიზია და მომეტად მე რადიოსადგურები და მერე უკვე საინფორმაციო აგენტოები, ის სტანდარტი სექტორების თავიდან მქონდა განსაზღვრული და თავიდან იყო არ აქვს უშუალოდ თქვა შეიძლება რომ მიღაც სექტორი წლის განმავლობაში საერთოდ არ იყო მოხსენიებული და მეტი აქტივობა არ ჰქონდა, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დაფიქსირებული იყო ბაზაში ხდებით. ბოლო 2 წელი რაც დავამატეთ ეს 2 ახალი ინდუსტრია. და რამდენი ინდუსტრია გამოდის ჯამში? საბოლოო ჯამში 83 ინდუსტრიას ვამონიტორინგებთ 24 საათის განმავლობაში 250-მდე მედია საშუალებას მოიცავს ეს ყველაფერი. თამბეჭდავია. და ველოდებით თქვენ და კი ბატონო, დიდი სიამოვნები და თუ შეიძლება ამ შესაძლებლობას მე ნამდვილად არ გავუშვებ ხელიდან, მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ ჩვენი გუნდის სახელით, იმიტომ რომ თქვენ ხართ ტელეკომპანია, რომელიც ყველაზე აქტიურად ადევნებს თვალს და აშუქებს ჩვენს მიერ გამოქვეყნებულ კვლევებს. ძალიან დასაფასებელია და დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ასეთივე წარმატებით ვიქნებთ. ხათუნა ბაქრაძე ამისთვის არ მოგვიწევი, არას ბოლოს თქვა, ნამდვილად ამის პირობას მე უბრალოდ ეს შესაძლებელი IPM-ის მედიისა და რეკლამის მონიტორინგის დირექტორი ძალიან საინტერესო თემით წარდგა თქვენს წინაშე და რაც მთავარია, შედარებითი ანალიზი წინა წლების და სექტორალურზე იქნება კიდე დამატებით მასალები, რომელსაც მასთან ერთად, მის კოლეგებთან ერთად და მთლიანად საკმაოდ გამოცდილ გუნდთან ერთად, რომელიც წლებია მუშაობს მედიისა და რეკლამის მონიტორინგის მიმართულებით და ერთ-ერთი კი არა და მე მგონი ყველაზე გამოცდილი მოთამაშე არის ბაზარზე. ამას უმაღლესი ხარისხით ახერხებს. წარმატებები IPM კვლევებს, წარმატებები IPM-ის დიდ გუნდს მრავალი მიმართულებით. პარლამენტარების საკანონმდებლო საქმიანობით გუშინდელიდან მოყოლებული დაინტერესდა ჩვენი გამორჩეული რეპორტიორი ელენე გოგბერაშვილი. და საქმის კურსის მაყურებლისთვის მე-9 მოწვევის პარლამენტარების ერთწლიან საქმიანობაც შეაჯამა. თან ისეთ დეპუტატებს გაგვაცნობს იდეაში, რომლებსაც 1 წლის განმავლობაში საპარლამენტო ტრიბუნა ერთხელაც კი არ გამოუყენებიათ.
ასე რომ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოაგროვა ჩვენმა ჟურნალისტმა, რომელიც სხვათა შორის ეს ინფორმაცია მას პარლამენტის საორგანიზაციო დეპარტამენტმა მიაწოდა. მოდი ვნახოთ ელენა გოგბერაშვილის სიუჟეტი. საქართველოს პრეზიდენტი ბატონი გიორგი მარგველაშვილი. ეს იყო 1 წლისი, როდესაც ხალხის მიერ არჩეულმა 150-მა დეპუტატმა კანონმდებლის მანდატი მოირგო. 1 წელი გავიდა ისე, რომ მათ დიდ ნაწილს არც კანონშემოქმედებით შეუწუხებია თავი და არც საკანონმდებლო ტრიბუნიდან მიუმართავს იმ ამომრჩევლისთვის, ვისი დამსახურებითაც პარლამენტში 4 წელი უნდა გაატარონ. ირაკლი აბუსერიძე, ლევან ბეჟანიძე, კობა ნაყოფია, რამაზ ნიკოლაიშვილი. ეს 30 მდუმარე დეპუტატის მხოლოდ ნაწილია, რომელთაც მთელი წლის განმავლობაში პლენარულ სესიებზე სიტყვით გამოსვლის უფლებით ერთხელაც არ უსარგებლია. აღსანიშნავია, რომ საერთო ჯამში ამ პარლამენტარებიდან დიდი ნაწილი ქართული ოცნების დეპუტატია. დასახელებულ 30 დეპუტატს შორის ვერ მოხვდნენ, თუმცა სიტყვით გამოსვლებით დიდად თავი ვერ დაგვამახსოვრეს გრაფიკზე ნაჩვენებელმა 7 დეპუტატმა, თუმცა მათ გასულ წელს ერთხელ მაინც ისარგებლეს სიტყვით გამოსვლის უფლებით. მხოლოდ ორჯერ დააფიქსირა აზრი მთელი წლის განმავლობაში 4 დეპუტატმა. საგაზაფხულო და საშემოდგომო სესიებზე ყველაზე ხშირი გამომსვლელი ტრიბუნასთან იყო იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია. ამ მხრივ აქტიურები იყვნენ ოპოზიციონერი დეპუტატები სერგო რატიანი და სერგი კაპანაძე. სიტყვით გამოსვლების გარდა პარლამენტარების პირდაპირი მოვალეობაა ასევე საკანონმდებლო აქტივობა. პარლამენტის საორგანიზაციო დეპარტამენტის მოწოდებული დოკუმენტით ირკვევა, რომ კანონშემოქმედებით პროცესში ყველაზე მეტად მთელი წლის განმავლობაში საფინანსო, საბიუჯეტო და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის წევრი რომან გოცირიძე იყო ჩართული. ამ პერიოდში მან 18 კანონპროექტის ინიცირება მოახდინა. კანონშემოქმედებით პროცესში აქტიურად იყვნენ ჩართული ასევე რომან კაკულია, აკაკი ზოიძე და ოთარ დანელია. ძალიან ბევრი პარლამენტარის სახელი, რომელთა პირდაპირი მოვალეობაა ამომრჩევლის სასარგებლო აქტივობა, კანონშემოქმედებით დეპუტატებს შორის არ ფიგურირებს. ჩვენ დავინტერესდით, გააჩნია თუ არა რაიმე ბერკეტი პარლამენტს იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რასაც საორგანიზაციო დეპარტამენტი აგროვებს, რაიმე ტიპის რეაგირება მოახდინოს საკანონმდებლო ორგანომ. საპროცედურო საკითხთა კომიტეტის ხელმძღვანელი გიორგი კახიანი დეპუტატების აქტივობას მათ ამომრჩეველთან პირადი პასუხისმგებლობით ხსნის. ნებისმიერი პარლამენტის წევრის ვალდებულება არის ერთი მხრივ და მეორე მხრივ ყოველი პარლამენტის წევრი მონდომებული უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება აქტიური იყოს მისი ამომრჩევლის სასარგებლოდ, ხო? იმიტომ რომ ის მანდატი, რაც მას მიეცა ამომრჩევლის მხრიდან, ამ მანდატის რეალიზება სწორედ აქტივობა ჭირდება და პასიურობით ბუნებრივია ამ მიზანს ვერ უზრუნველყოფ. მეორე მხრივ არც რაიმე მექანიზმი არსებობს იმისა, რომ მას დაავალდებულო, თქვათ, რაღაც კონკრეტული ინიციატივების გაკეთება და ამ ფორმით აქტივობა, ხო? მაგრამ თავარი ასეთ შემთხვევაში განსაზღვრელი რაც არის, ეს არის მისი პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რომელიც მის პასიურობას აუცილებლად მოყვება მისი ამომრჩევლის მხრიდან. კიდევ ერთი პრობლემა, რაც პარლამენტარების წევრების საქმიანობასთან არის დაკავშირებული, სხდომების გაცდენა. გიორგი კახიანმა გვითხრა, რომ საპარლამენტო სხდომებზე არ დასწრება ნამდვილად პრობლემაა, რის გამოც ახლო მომავალში სანქციების გამკაცრებას გეგმავენ. არიან პარლამენტის წევრები, რომლებიც მე პირადად ამ მოწვევის პარლამენტში 1-2 შეიძლება მყავდეს პარლამენტის სხდომებზე, ფიქრობთ გასცდენებთან დაკავშირებული საკითხის ახლებურად მოწესრიგებას გამკაცრების მიმართულებით. საპარლამენტო სხდომებზე არ დასწრება შესაძლებელია შესაბამისი სანქციით იყოს, ხო, ესე ვთქვათ, დარეგულირებული და მოქმედი რეგლამენტი ამას ითვალისწინებს შესაბამის სანქციებს, მაგრამ ამ სანქციების გამკაცრებაზე არის კიდევ საუბარი, არასაპატიო მიზეზით სხდომების გასცდენებზე, ეს არის ფულადი სანქციები, დიახ, როდესაც ხდება პარლამენტის წევრისთვის ხელფასის შესაბამისი ოდენობის დაქვითვა. იქიდან გამომდინარე, რომ მთელი წლის განმავლობაში დეპუტატების არც თუ ისე მცირე ნაწილს, არც კანონშემოქმედებით გამოუჩენიათ თავი, არც საპარლამენტო ტრიბუნით მიუმართავთ საკუთარი ამომრჩევლისთვის უფრო მეტიც, მათი დიდი ნაწილი ხშირად აცდენ და კიდეც სხდომებს. ლოგიკურად ჩნდება კითხვა, რაში იღებენ ისინი თანამდებობრივ სარგოს. მადლობა კიდევ ერთხელ ელენე გოგბერაშვილს იმისთვის, რომ ესე ხარისხიანად და პროფესიულად ასრულებს თავის თავარ ფუნქციას და დანიშნულებას, ანუ უზრუნველყოფს მაღალხარისხიანი ინფორმაციით ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. სხვა შორის არაკლებ საინტერესო ინფორმაცია მოგიმზადათ ჩვენმა კიდევ ერთმა რეპორტიორმა, ნინი ლონგურაშვილმა. ჩვენ დიდხანს ვფიქრობდით თუ რა ფორმით მოახდენდა
ნინი, ანუ რა მედია პროდუქტით მოახდენდა ამ ყველაფრის პრეზენტირებას თქვენთვის და არც მეტი არც ნაკლები გადავწყვიტეთ, რომ ისიც ამ შემთხვევაში ლაივ რეჟიმში ჩაგვერთოს და ერთგვარი პრეზენტაცია მოახდინოს ძალიან საინტერესო სტატისტიკისა, ხარჯებისა, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ თავს უყრის ყველაზე ხმაურიან ხარჯს, ერთ-ერთ ყველაზე ხმაურიან და ტირაჟირებულ ხარჯს 2017 წელს და ეჭვი მაქვს, რომ ეს ტრადიცია წლების განმავლობაში დამკვიდრებული 2018 წელსაც გაგრძელდება. კარგი, აღარ გავაგრძელებ მეც. მივესალმები ნინი ლონგურაშვილს, ნინი დილამშვიდობის. მშვენივრად გამოიყურები ჩვენი ახალი, შედარებით ახალი ლოკაციის ფონზე, რომელიც მე შენ და პატრიცემომა თვით დავით ქართველიშვილმა შევარჩიეთ გუშინ. აბა ნახოთ როგორი პრეზენტაცია გამოგვივა, დარწმუნებული ვარ რომ როგორც ყოველთვის საინტერესო და მიმზიდველი იქნება. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. მე მაინტერესებს ლოკაცია არის მშვენიერი თუ მე პირველ რიგში. ხო, ამასთან დაკავშირებით შენ არ მოისაკლისებ ასე შემთხვევაში არც იმას რა ქვია კომპლიმენტებს შენთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ მიიღე ჩემი საჯარო კომპლიმენტი პირდაპირ ეთერში. მადლობა. არანაკლებ საინტერესო სიუჟეტის შემდეგ და ზარმაცი პარლამენტარები, როგორც ელენე გოგბერაშვილმა აღნიშნა, ასევე შეიძლება ითქვას, რომ ზარმაცი თანამდებობის პირებზე გვაქვს ჩვენს ჩართვა, რომლებსაც შეიძლება ეზარებათ ცოტა უფრო მეტად 15 წუთით ადრე დილით ადგომა იმისთვის, რომ საჯარო ტრანსპორტით გადაადგილდნენ და ამისათვის მათ ჭირდებათ ჯიპები. მოკლედ ასე ჩართვის წინ მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიშში გიორგი არ არის მოცემული თავდაცვის სამინისტროს, ასევე სახელმწიფო სიპებისა და აიპების და თბილისის გარდა სხვა ადგილობრივი თვითმმართველი ორგანოების საკუთრებაში არსებული ავტოპარკის მოცულობა, რაც ნიშნავს იმას, რომ აღნიშნული რიცხვი რეალურად უფრო დიდია. პირდაპირ საქმეზე რომ გადავიდეთ და მაყურებელს უთხრათ თუ რაშია საქმე, საქმე იმაშია, ჩემო ბატონებო, რომ სახელმწიფო აუდიტის ანგარიშის მიხედვით შინაგან საქმეთა სამინისტროს 2016 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით 1846 ავტომობილი სატრანსპორტო საშუალება ემსახურება, რომლის ჯამური ღირებულება 34.4 მილიონი ლარია და ეს ყველაფერი ამ ყველაფრის შენახვის წლიური ხარჯი არის 11 მილიონი ლარი. აქვე ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ მთავრობის დადგენილების მიხედვით შინაგან საქმეთა სამინისტროს 25 განპირობებული ავტომობილის ყოლის უფლება აქვს. თუმცა ფაქტობრივ სარგებლობაში მათ სამსახურში 630 ავტომობილი ფიქსირდება. ჩაშლილად ეს ყველაფერი კი ამ ციფრებით იკვეთება. შინაგან საქმეთა სამინისტროს 1846 ავტომობილი ჰყავს, გარემოს დაცვას 400 ავტომობილი, განათლების სამინისტროს 390 ავტომობილი ემსახურება, ჯანდაცვის სამინისტროს 378 ავტომობილი, სოფლის მეურნეობის სამინისტროს 331 ავტომობილი ემსახურება. ასევე სასჯელ აღსრულებას ემსახურება 284 ავტომობილი, თბილისის მერიას 291, ინფრასტრუქტურის სამინისტროს 154, ეკონომიკის სამინისტროს 117 ავტომობილი, კულტურის სამინისტროს 102, პარლამენტს კი 98 ავტომობილი. ეს ყველაფერი კი შემდეგ სამინისტროებზე უკვე ციფრები ეკლების მიხედვით მიდის. ჩვენ ეს ყველაფერი გრაფიკაში ვერ ჩავატიეთ, რადგან საკმაოდ ბევრი სამინისტრო არსებობს საქართველოში. ჩართვის დასასრულს მცირე შედარებად შეგვიძლია გავაკეთოთ, მაგალითად თბილისის მერია მოიხმარს 291 ავტომობილს. აი მაგალითად ლონდონის წარმომადგენლობითი ორგანო და ვილნიუსის მერია არც ერთს. ამასთან ერთად თბილისის მერიის მიერ გამოყენებულმა ავტომობილებმა პირველ ორ თვეში 118 ტონა ბენზინი მოიხმარეს. მის ავტოპარკის შემადგენლობაში კი არც მეტი, არც ნაკლები ისეთი მანქანები შედიან, როგორიც არის მაგალითად Toyota Land Cruiser. ასევე Hyundai Sonata და Kia სხვადასხვა მოდელი და ასე შემდეგ. რა ხდება ამ დროს დიდ ბრიტანეთში, როდესაც ჩვენი თანამდებობის პირები აი ამ მანქანებით გადაადგილდებიან. გარდა იმისა, რომ ისინი სამსახურებელ ავტომობილებს არ მოიხმარენ, იშვიათი გამონაკლისის გარდა ლონდონის მერი და კოლეგიის სხვა წევრები საჯარო ტრანსპორტით გადაადგილდებიან. ხო თქვი, იქნებოდა კარგი, იქნებოდა ხარისხიანი და რაც თავარია იქნებოდა მიმზიდველი. აი ესეთი იყო ნინი ლონგურაშვილი და ესეთი იყო მისი პროდუქტი, რომელსაც სიუჟეტის სახით საქმის კურსის საღამოს გამოშვებაში აუცილებლად ნახავთ და ეს იქნება ერთგვარი გაგრძელება იმ თემისა, რასაც ჩვენ მუდმივად ვაკეთებთ და გავაკეთებთ მომავალში. ეს ეხება გადასახადის გადამხდელთა უფლებების და მათი თანხების სრულად დაცვა, გადასახადის გადამხდელთა თანხების დაცვა, გადასახადის გადამხდელთა უფლებები და ისინი მაგაზე სხვა მიდარბოს. ჩემი პრობლემა ნამდვილად არ არის და არც იქნება. კარგი, გავიდეთ ახლა რეკლამაზე და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ნინო ზამბახიძე ემზადება ძალიან საინტერესო თემით თქვენთან ჩართვისთვის, მისი სტუმარიც
ადგილზეა მასთან ერთად და სულ მალე ნინო ძალიან საინტერესო თავის რუბრიკას წარმოგიდგენთ, მანამდე კი თათია ჩაფიჩაძის საინტერესო სიუჟეტიც გელით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ბავშვთა კვება, კოსმეტიკა და ფარმაცია ეს არის ის სფეროები, სადაც გადამუშავებული ვირის რძე გამოიყენება. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ქართულ სამედიცინო სფეროში მისი მკურნალობის მიზნით მოხმარებაც ხდება. აი, რომელ დაავადების დროს იძლევა ვირის რძის მიღება განსაკუთრებულ შედეგს და რა რეკომენდაციებით შეგვიძლია ვისარგებლოთ, მოდი ჯერ ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე ნინო ზამბახიძის რუბრიკასკენ გადავინაცვლით. ამბობენ, რომ ერთი წვეთის სახედრის რძე 100 მილიონზე მეტ უწვრილეს ცხიმის ბურთულას შეიცავს, რომლებიც 300-მდე სასარგებლო ნივთიერებითაა მდიდარი, მათ შორის კალცით, ფოსფორით, ომეგა-3-ით და ომეგა-6-ით. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ვირის რძეს ფართოდ გამოიყენებენ როგორც გადაუმუშავებელი სახით, ისე კოსმეტიკური და ფარმაცევტული პროდუქციის წარმოებაში. როგორც აღმოჩნდა, გადაუმუშავებელი სახით ვირის რძის გამოყენების პრაქტიკა არსებობს ქართულ სამედიცინო სფეროშიც. ბავშვთა ინფექციური კლინიკური საავადმყოფოს ინტენსიური განყოფილების გამგი ამბობს, რომ ვირის რძეს პაციენტებს უკვე 30 წელია მწვავე ინფექციური დაავადების ყივანა ხველის დროს უნიშნავს. ერთი ჩაის კოპი სამჯერ დღეში 3 დღე მინიმუმ. რასაკეთებ ვირის რძე ჩემ პრაქტიკაში. ნაკლებად იქნება ხველის პერიოდი. არ იქნება საშინელი სპაზმური, რომელიც უფრო ღამე ჭირს 10-30 შეიძლება ხველის აი ესეთი 24 საათი. ვიტალი ხარაშვილი ამბობს, რომ ყივანა ხველის დროს ვირის რძე ერთადერთი საშუალებაა, რომელიც პაციენტის მდგომარეობას აუმჯობესებს. 30 წლიან პრაქტიკაზე დაყრდნობით ხარაშვილი ამტკიცებს, რომ შედეგი ყოველთვის დადებითია. მე აკეთებს იმ ჩემი ჯერ კლასიკური მიდგომა, სისხლის ანალიზი, რენტგენი და ნარჩენი ალერგოლოგის კონსულტაცია, თუ ეს არ არის ასეთი სიტუაცია, რომელიც საერთო მედიკამენტი სჭირდება, ამ დროს ინიშნება ვირის რძე. რაც ჩემი პაციენტი, ჩემ ხელში, ჩემი პაციენტები ძალიან კმაყოფილია. როცა ნიშნებ აი ესეთი უკრება რა უმი ვირის რძე უნდა დალიოს ჩემი შვილი. მე ვთხარი დიახ, თუ გინდა რომ ბავშვი იყოს ნაკლებად. ეს არ არის კურნალობა, კალბატონა, ეს არის დახმარება. აღსანიშნავია, რომ ვირის რძის პროდუქტები საკმაოდ ძვირად ღირებულია. 1 კილო ვირის ყველი 1500 ლარი, ხოლო 1 ლიტრი რძე 60 ლარი ღირს. თათია ძალიან ინფორმაციული სიუჟეტი ქონდა, როგორც ყოველთვის, თუმცა გაცილებით მეტი
კითხვებისთვის პასუხებს ამზადებს ნინო ზამბახიძის რესპონდენტი, დღეს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ბატონ თემურ ლომიძეს სახედარის დამფუძნებელს, ასეთი კომპანიის დამფუძნებელს უმასპინძლებს. ბატონი თემური ხშირად ყოფილა ჩვენთან, თუმცა ასეთი მაღალ პროფესიული, ასე ვთქვათ, ინტერვიუერი ჯერ მე მგონი არ შეხვედრია, ასე რომ ნინოს მივესალმები კიდევ ერთხელ. მადლობა მას, რომ მსგავსად შესანიშნავი ხუთეულისა არ მიმატოვა მე ამ გამოცდის ჟამს, უმძიმეს განკითხვის კვირეულში საქმიანი დილის სტუდიაში და არის კვლავ ერთგულად ჩვენთან ერთად და მას წარმატებულ ეთერს უსურვებ, დარწმუნებული ვარ ეს ასეც იქნება. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ასევე მსმენელს. მართლა ძალიან საინტერესოა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ხშირად საუბრობთ პირველი იმაზე, რომ ჩვენმა შვილებმა აუცილებლად უნდა მიიღონ რძე, ეხლა განსაკუთრებით აქტუალური გახდა ვირის რძე და ასევე ხშირად საუბრობდით იმაზე, რომ ძალიან ძვირი ღირს სხვადასხვა ქვეყანაში ყველი, თუმცა გავარკვიეთ, რომ მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული სახედრის ყველი არის, სწორედ ვირის ყველი, რომელსაც ქვია პიულ და ესე მოიხსენიებენ განსაკუთრებით ეს ძალიან ესეთ დიდი პოპულარობით სარგებლობს ხუთვარსკვლავიან სასტუმროებში, იქიდან გამომდინარე, რომ მისი ღირებულება საქართველოსგან განსხვავებით 1500 ფუნტ სტერლინგსაც კი აღემატება ხშირ შემთხვევაში. ჩემი დღეს ძალიან საინტერესო რესპონდენტი არის, იქიდან გამომდინარე, რომ მან პირველად გადაწყვიტა საქართველოს რეალობაში, მიუხედავად იმისა, ჩვენ ხშირად გვსმენია, რომ ვირები და სახედრები, ესე ვთქვათ, კახეთისთვის ყველაზე დამახასიათებელი იყო და ძირითადად ისინი მხოლოდ გარკვეულ ტვირთს გადაზიდავდნენ ხოლმე, ან მიდიოდნენ, ასე ვთქვათ, ნახირში და მეცხვარეს მიყვებოდნენ ხოლმე. თქვენ გადაწყვიტეთ, რომ გექციათ ბატონ თემურ ბიზნესი. რატომ მიიღეთ პირველ რიგში ეს გადაწყვეტილება და მე უკვე სხვადასხვა სახის კითხვას დაგისურვებთ? დიდი მადლობა, გამარჯობათ ნინო, გამარჯობა გიორგი, გამარჯობა ჩვენ მაყურებელს, მივესალმები. ეს გადაწყვეტილება, იმიტომ მივიღეთ პირდაპირ კითხვას რო უპასუხოთ, რომ საქართველოში პრეცედენტი არ არის. ისეთ როგორ არის, თუ იტალიაში საბავშვო ბაღის ბავშვები სვავენ ყოველ დილით 30-50 გრამ ვირის რძეს, რატო არ უნდა დალიოს საქართველოს მომავალმა თაობამ? რატო არ უნდა ვიყოთ ჯანმრთელები და რატო არ უნდა გქონდეს გარანტირებული ჯანმრთელი ცხოვრება? აი ამის საწინდარია ეს სახედრის რძე. გადაწყვეტილება რა ვიცი, ახლა ცოტა ისე სპონტანურად მივიღეთ, მაგრამ არსი ეს იყო ჩადებული ძირითადი. რომ აი გვინდოდა უფრო მეტი ყურადღება მიგვექცია ქართველებისთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის. რა ძალიან მთავარი არის პრინციპში ეს ვიცით რომ უცხოეთშია მეცნიერულად დამტკიცებული ეს პრაქტიკა და იციან რომ ძალიან სასარგებლოა ჩვენს რეალობაში მე რაც გამიგია მხოლოდ ბატონი ვიტალი ხარაშვილი ურჩევს ხოლმე მის პაციენტებს და ჩემი შვილებიც ყოფილან ესე ვთქვათ თქვენი მომხმარებლები იქიდან გამომდინარე მან ძალიან სწორად აღნიშნა რომ ის ბევრად აუმჯობესებს მდგომარეობას ეს არ არის მედიკამენტი ეს არის პროფილაქტიკა აბსოლუტურად მართალია ბატონო ვიტალი ეს აუმჯობესებს ბავშვში იმუნოსისტემას ძალიან მაღალ დონეზე წევს მე და ანუ თავისთავად ცხადია მე ებრძვის ეს ბავშვის ორგანიზმი ყველანაირ დაავადებას რომელიც ესეთი ძალიან გავრცელებულია საქართველოს და არა მარტო საქართველოს მასშტაბით ამიტომ ეს არის მისაღები ყველასთვის პირველ რიგში ჯანმრთელი ბავშვებისთვის. იმიტომ რომ ეს აუცილებელია, რომ ეს ბავშვი არ იყოს მაგის იმუნოსისტემამ არ დაიწვიოს დაბლა და არ იყოს მიდრეკილი დაავადებების ადვილად ათვისების მიხედვით. ამიტომ თუ შესაძლებელი იქნება, თუ კი არა ეს ყოველთვის მე ყოველთვის ახლა კიდე რამოდენიმე მე თქვა, ყოველთვის მირეკავენ და მეუბნებიან ისეთ რა აი ჩვენ და არა მარტო ვიტალიმ დაუნიშნა ეს ბევრი უკვე უამრავი ექიმი აგზავნის ჩემთან პაციენტებს ეგრევე ვთქვათ პაციენტები არ არიან რა თქმა უნდა ეს ყივანა ყველა იქნება ბრონხიტი ბრონხიალური ასთმა თუ უამრავი სხვა დაავადება ეს ყველაფერი აკინძულია იმუნოსისტემაზე ამიტომ უფრო მე მიმაჩნია ისე და აი ბატონ ვიტალი როგორც თქვა მე მიმაჩნია ისე რომ ეს უფრო ჯანმრთელმა ბავშვმა უფრო მეტი უნდა მიიღოს და ყოველ დილით ეს უნდა იყოს აი როგორც წესი რომ არ დაავადდეს ეს ბავშვი და ეს ადამიანი ხო კიდე რა მინდოდა მე თქვა უბრალოდ მირეკავენ ძალიან ბოლო სტადიის ახლა ისეთი რაღაც უნდა ვთქვა ბოლო სტადიის კიბორო აქვს ადამიანს მეოთხე ნუ ეს უკვე მეტის მეტი ახლა ამას ნამდვილად ვერ არჩენს ეს და ნამდვილად ეს არ არის ისეთი ანტიბიოტიკი რაღაც მოგონილი ისეთი წამალი რომ არ იქა და ერთი დალევით მორჩეს ადამიანი და განიკურნოს
თუმცა ერთ რამეზეც უნდა შევთანხმდეთ, რომ ყველაფერი ემოციური არის. ანუ ემოცია, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ შეიძლება ეს კიდევ ერთ-ერთი საშუალება იყოს, შეიძლება ესეც იყოს გამოსავალი, იმიტომ რომ ამის წარმოქმნა, რომ ვირის რძე არჩენს იგივე ძალიან მძიმე დაავადებებს, ალბათ არ არის სწორი. იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ აღარ იარსებებდა ეს დაავადება და უფრო მეტი სახედრის ფერმა იარსებოდა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. ესეთი შეკითხვა მაქვს, ახლა იქიდან გამომდინარე, რომ მე ვიცი, თქვენ ხშირ შემთხვევაში რძის დეფიციტიც გაქვთ და ხშირ დაურეკავთ და უთქვათ კიდევაც, რომ აი რიგში დგანან. ისიც ვიცი, რომ პირველად აწარმოეთ და დააგემოვნეთ ყველი, რომელიც ყველაზე ძვირად ღირებულია მსოფლიოში. პირველი როგორ გარისკეთ რო გააკეთეს ყველი იმიტომ რომ რო გადავიყვანოთ ლარებში მართლა 1500 ლარი გამოდის ნუ ევროპა 1 კილო ყველს სჭირდება 25 ლიტრი რო 25 ლიტრი და ძალიან ძნელი დასაყენებელია პირველად რო ვცადე გამიფუჭდა აღიარებ იმიტომ რომ მე არ ვარ მაგის მწარმოებელი და ჩემი პრაქტიკის მიხედვით 5 ლიტრი გავაფუჭე ნუ ვერ ამოვიყვანე ნუ არ შედედა მე ძალიან ბევრი ვიწვალე ნუ რაღაც სპეციფიური რაღაც გაცხელება უნდა სპეციფიური კვეთი ნუ რთულია. გავრისკე, იმიტომ რომ თუ არსებობს ევროპაში ამის პრეცედენტი, რატო არ უნდა იყოს საქართველოში? მით უმეტეს ბიოლოგიურად, ეკოლოგიურად სუფთა ქვეყანა ვართ, ამაზე ნამდვილად ვიცით, იმიტომ რომ სუფთა ქვეყანა დაბინძურების მხრივ არ ვიძახი, სუფთა ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტია ჩვენთან, როგორც ვაშლის, ისე სხვა თუ არ შევიდან ხამქიმიკატებს, თუ არ შევიდან, რა თქმა უნდა. და ამოვიდა 1 კილო, ნუ გამო 25 ლიტრი რო გადაიყვანოთ, ზუსტად 1500 ლარი გამოდის, მაგრამ ჯერ პირველი ვერ გამოჩნდა. გემოვნებით კი ბატონო აქ სტუდიაშიც მოვიტანე და ვაგემოვნეთ რა ვიცი ახლა შენახვის ვადა როგორ აქვს ხა 1500 ლარი რო შდება ძალიან დიდი რისკი არის ახლა იგივე რომ თქვათ მომხმარებელმა იყიდოს რესტორნების კუთხით ამოფრინდა ამას არ მგონია რომ ძალიან დიდი ხანი არ ინახება ნამდვილად ამას ნუ მარილშიც ანუ გამოყვანის პერიოდიც ძალიან ცოტა დრო აქვს თუ გინდათ ნაკლები მარილიანი იყოს ცოტა ხანი უნდა შეინახოთ წაკაში თუ გინდა ცოტა მაგრამ რამდენიმე ვარიანტი რო ვცადე მეტი მარილი როცა მიიღო უბრალოდ მეტად შეინახა დიდი ხნით შეინახა მაგრამ სამაგიეროდ გემოვნება ცოტა ნაკლები ისეთი ქონდა რაღაც სხვა აი ახალი ამოყვანილია უფრო მე მგონი მისაღები და უფრო როგორ აი სარგებლიანი როგორც ადამიანის ჯანმრთელობისთვის უფრო უკეთესია და ევროპაში ამას ჩვეულად მოიხმარენ. აი წერია კიდევაც თქვენ ალბათ იცით ნოვაკ ჯოკოვიჩი ჩოგბურთელი სოფლიოში სახელგანთქმული მაგას რესტორნების მქსელი აქვს და სერბეთში ყიდულობს თავის ალბათ ფერმაც აქვს არ ვიცი და ნუ თავის რესტორნებისთვის იყენებს. ხო ნუ სერბეთში ვიცით რომ ძალიან გავრცელებულია და არა მარტო სერბეთში ინგლისშიც არის ინგლისში კი ესეც ამოვიკითხე რომ ინგლისში არის საკმაოდ ძვირად ღირებულ სასტუმროებში და რესტორნებში გავრცელებული. ვიცი რომ აპირებთ გაფართოებას. გაფართოება და რა თქმა უნდა ბევრი გამოწვევა არის როგორც მესაქონლეობის კუთხით დარწმუნებული ვარ რომ თქვენ პრინციპში საქართველოს რეალობაში პირველი პრეცედენტი ხართ რომელსაც ესეთი სახედრის მსხვილი ფერმა გააჩნია. პირველი რაც მაინტერესებს როგორ გეგმავთ გაფართოებას და რითი არის ეს გაფართოება გამოწვეული? არის იმიტომ რომ რძის ნაკლებობა გაქვთ, იმიტომ რომ ესე ვთქვათ ბევრი მომხმარებელი ყავთ თუ უბრალოდ გეგმავთ იგივე ყველის წარმოებას? ორივე მხრივ იცით როგორ არის ჯერ ერთი მართლა ნაკლებობა გვაქვს ხანდახან არის ხოლმე რომ არ ყოფნის ეს რძე და უნდა აუცილებლად ეს თავიდან ჩვენ შეცდომით დავიწყეთ იმიტომ რომ ყველა ყიდულობთ ყველა სახედარს ამ დროს უნდა მეყიდა ჩოჩორიანი იმიტომ რომ ჩოჩორიანი სახედარი უკვე წოლას პირდაპირ გაძლევს რძეს და უკვე გაქვს შედეგი შეცდომებზე სწავლობთ ერთის ხილ კარგიც არის და ცუდიც 60 ყავს ახლა 80 და აქედან 20 იწოლება ამიტომ არ ყოფნის ეს რძე ძალიან ცოტა იწოლება 100 200 300 გრამს და აი ამ ხრივაც ვაპირებთ გაფართოებას იმიტომ რომ გვინდა ნამდვილად ახლა ალბათ საქართველოს კანონმდებლობა და ევროკავშირის კანონმდებლობა ალბათ რაღაც თანხმდრაში მოვა რძისა და რძის პროდუქტების გატანაზე, ალბათ თქვენს ჩემზე უკეთესად იცით, ალბათ ერთ-ორ წელიწადში დარეგულირდება, ოღონდ ნატურალური, რა თქმა უნდა, და ბიოლოგიურად სუფთა და ამასაც უმიზნებთ, რომ აი ჩვენ რაღაც უფრო მასიურად გავაკეთოთ ეს რძე და გავიტანოთ. და რაც შეეხება ყველს, უბრალოდ ამის პრეცედენტი რო იყოს საქართველოში, აი რომელიმე რესტორანს ეს კიდე ერთი რაღაც მიდათ ეს ყველი ახლა თქვენ წარმოგიდგენთ 25 ლიტრის კონცენტრაცია გადადის 1 კილო ყველში
ანუ რამხელა მეტი სარგებლობა უნდა მოიტანოს, თქვა, თუნდაც მეტი ღირებულების მატარებელი იქნება იგივე იმ ყველა დადებითი თვისები კი? იმიტომ რომ იმას ის დანარჩენი რაც ზედმეტი აქვს შრატი ცილდება და ნუ რჩება აბსოლუტურად სუფთა პროდუქტი. და ამის მიხედვითაც აი კიდევ ვიმეორებ რომ იყოს პრეცედენტი ვისმეს დაინტერესება რომ იყოს რომელიმე რესტორანი და რამდენიმე შევთავაზე, მაგრამ ზოგმა თქვა იცით რა ჯერ ესეთი არ ვიცი გავყიდი თუ არა არ არის ამის პრეცედენტი, არავის არ უჭამია, იცით საქართველოში ეს თქვენ პირველად ხართ რომ ესეთი პროდუქტი შექმნით. და ერთმა მითხრა ჩემმა მეგობარმა რო დავდო და ვერ გავყიდო და უცბად მე ზარეულმა ხაჭაპურში გაუშვეს რა გავაკეთო მე ეს 1500 ლარი როგორ და პრინციპში აი ბოლო შეკითხვა რაც მაქვს თქვენთან რა გამოწვევების წინაშე გახართ ხა მე ბევრი მსმენია მეცხოველეობის კუთხით რა პრობლემები არის თქვათ იგივე პირუტყვის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით იგივე მათი კვება არასწორი იგივე ვეტერინარის სერიოზული რა აი სახედართან პრინციპში აი მართლა ისე გამოდის პირველი ადამიანი ხარ თუმცა ესე შეიძლება რომ როგორც დიდ ფერმერს ესე ვესაუბროთ განსაკუთრებით სახედრის კუთხით ამიტომ ეს არავინ არ იცის და ალბათ ძალიან საინტერესოა იცით როგორ არის დაავადების მხრივ ძალიან მდგრადია თუ არ ჩავთვლით რომ უნდა იცრას ცოფზე და რამდენიმე კიდე ისეთ არამნიშვნელოვან დაავადებაზე საკვებით იკვებება ძალიან დელიკატესი მჭამელია იკვებება ეხლა რომ ამბობენ იცით რა წალამსაც აჭამს ეკალსაც თუ ის საწოდავი მიაბი იმ წალმის ძირში და არაფერი საკვები არ მიეცით თავისთავად ცხადია იმასაც შეჭამს ხო თქვენ არ იცით კიდე როგორი სუფთა ცხოველია როგორ იხეხავენ ისინი კბილებს აი ჩემთან ალბათ ფერმაში ნახავდით მე იქ რაღაც ესეთი საკვების დასაყრელი ფიცარი მაქვს და იმას ხრავენ რომ ის კბილები გაითეთ რომ გაისუფთავონ არ დალევენ ამღვრეულ წყალს ანუ როგორ გითხრათ გამოწვევები ძალიან დიდი მაქვს დიდი მადლობა მინდა უთხრა აწარმოე საქართველოს ფარგლებში მე დამაფინანსეს ძალიან კარგი ფერმა გავაკეთე აი რომ მოხვალ თქვენ თვითონ გუშინ იყვნენ ჩამოსულები და ნახეს წარმოედგინათ ასეც მითხრეს რომ ისეთ ბოსელი უნდა მენახა და ასეთი კარგი ფერმა ვნახეთ. არა, ამას ყველაფერს მე დადებითი თვისებები აქვს თვითონ ცხოველის, იმიტომ რომ იმან თავისი ადგილი უკვე იცის. შარშა მაგალითად 6 სული გარდაგვეცვალა, იმიტომ რომ გაციებით მაგას ფილტვების ანთება ემართება ერთადერთი დაავადება, რომელიც კლავს და მაგით ყდება. თუ ზურგი უსველდება და მე სიცივეში რჩება, ეს ძალიან ცუდად მოქმედებს და ფილტვების ანთებით იღო. წელს უკვე ძალიან კარგად გზნობენ თავს. ამ ხრივ, დიდი მადლობა საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ძალიან დამეხმარა, ასევე ძალიან გვერდში მიდგა სოფლის მეურნეობის სამინისტროს მითხრეს და აკეთებენ კიდევაც აბსოლუტურად უფასო აცრებს ყველანაირად. ალბათ იმიტომ რომ მე პირველი ვარ და არ არის პრეცედენტი. არა, მარტო თქვენ პირველი ხართ, არა, ყველა ფერმერს ცდილობენ რომ დაეხმარონ, თუმცა ვფიქრობ ეს მაინც სახელმწიფო პრეროგატივა არის. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი. ორი თემა შეგვიძლია გავავრცოთ. პირველი ის რომ ჩვენს მოსახლეობას ვუთხრათ რომ დალიონ ვიდის რძე მართალია ძალიან ძვირი სიამოვნება, თუმცა ერთის მხრივ კარგია, იმიტომ რომ ჯანმრთელობას უზრუნველყოფს და მეორე რაც ძალიან მომწონს, აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო დახმარება და ძალიან ბევრი ახალი სახე წარმოჩინდა. ჩვენ ხშირად ვამბობთ რომ ინოვაციები ჩვენ ქვეყანას ძალიან ჭირდება და მიმეცია რომ სახედრის ფერმაც ერთ-ერთი ინოვაციური მიდგომაა სოფლის მეურნეობაში. ნინო, ორთავე თემაში გიერთდები, ერთის დადასტურება მოვასწარი, რაც შეეხება აწარმოე საქართველოს შენიცი ჩემი დამოკიდებულება ყველანაირი ამ პროექტის მიმართ ჩვენი მხარდაჭერა მათ ყოველთვის აქვთ. გარდა შენი ორი მითითებული თემისა, კიდევ მესამე თემა აღმოვაჩინე და ამისთვის სპეციალური მადლობა შენ და კომპანია სახედარის დამფუძნებელს და მმართველ პარტნიორს ბატონ თემურ ლომიძეს. ჩვენთვის აღმოვაჩინე რომ ვირები ადამიანებზე მეტად ულიან საკუთარ თავს და პირად ჰიგიენას, გაცილებით მეტ ყურადღებას აქცევენ, იგივე თუნდაც კბილების გახეხვის მიმართულებით, რაც სრულად ფანტასტიკური აღმოჩენა იყო ჩემთვის და კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ ვირები ხშირ შემთხვევაში გაცილებით ჯობნიან ადამიანებს. ახლა ვირს რო არ ჭირდება ასწავლა არაფრის კბილის გახეხვაზე და ადამიანებს დღემდე რო ვერ ასწავლეთ ყველაფერი. მადლობა ბატონ თემურ, თქვენ წარმატებები, ბარაკა და წარმატებები თქვენ ბიზნესში. მადლობა ნინო ზამბახიძეს მორიგი მაღალ რეიტინგული და სუპერ საინტერესო ეთერისთვის ძალიან მაგარი გამოვიდა. ჩვენ კი ახლა უბრუნდებით ჩვენ სტუდიას და ვიდრე ქარიშხალები დატრიალდება აქ ქალების ნარატივი, აუცილებლად უნდა
მოგახსენოთ და კიდევ ერთხელ ასე თქვა ვახსენო რა კაია რო არ მოიხსენიებ ვახსენო მხოლოდ ჩვენ ხუთი თანამშრომელი რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში სტაჟირობაზე იმყოფება კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო აირექს და ამერიკის საელჩოს ამ არჩევანისთვის რომელმაც ფაქტიურად არ ვიცი მე რა მიქნა მაგრამ ვიცი რა კონდიციაში და რა კალიბრი დაგვიბრუნდებიან ჩვენი არაჩვეულებრივი კოლეგები და პარტნიორები და პროდიუსერები და წამყვანები ყველანი იქ არიან ამერიკის შეერთებული შტატებიდან და მინდა გაგაცნოთ ახლა უფრო ახლოს ის გუნდი რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ მაგრამ კიდევ ერთხელ რომ დარწმუნდეთ BMG-ს უკტაობაში თელარა გელანტია რომელსაც ძალიან კარგად იცნობთ არის ზუსტად ის ადამიანი რომელიც აი 15 წუთის განმავლობაში ჩემთან ერთად ისმენს საინტერესო რუბრიკას ნინო ზამბახიძის ვირების მიერ გაცილებით მეტად პირადი ჰიგიენის ყურადღებამაც კი ვერ მოსწვიდა იგი ტელეფონს გეგმავს არის ერთ ამბავში სრულად განსხვავებულ ამპლუაშია თელარა მეოთხე დღეა და იგი საქმის კურსის პროდიუსერია და მთელ ამ დაგეგმვას ერთობლივად ახორციელებს პირადად როგორც ბექა ბაციკაძე მოსწრებულად იხუმრა თემურ ქეძბაიას მაგალითზე მოთამაშე მწვრთნელის ფუნქცია აქვს თელარა როგორ მიდის BMG-ში შედარებით მოდი ესე ვიტყვი განსხვავებული ამპლუა იმიტომ რომ ჩვენ ადრე ერთი-ორჯერ გქონდა მცდელობა თამონა ქემერტელიძის იშვიათი მოცულობის გამო რომ შენ ყოფილიყავი დაკავებული პროდიუსერის ფუნქციით რა უფრო საინტერესოა ამ ეტაპზე თუ ორთავე კარგი გამოცდილებაა ჯამში რეპორტიორობა და პროდიუსერობა აბა მითხარი გამიზიარე რომ 1+ და ხიბლი პროდიუსერობის ისე რომ ხანდახან როცა დრო არ იყო ეთერში და სტუმრებს მე დროს ვუთმობდი თამონა ყურში მეუბნებოდა რომ შენი დრო არ არის და ხვალისთვის გადაინაცვლა ახლა ეს ჩემი პოზიცია მაგრამ საშუალებას რომ პირველი ჩავერთო ასე ვიყავი გუშინ ასე ვიქნები დღესაც ეს ხუმრობით რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა დიდი მით უმეტეს შეცვალო თამონა ქემერტელიძე მაგრამ მადლობა მინდა ვუთხრა პირველ რიგში გუნდს ბავშვებს რომლებიც ყველანაირად ცდილობენ რომ ეს არ მაგრძნობინონ და ასევე რესპონდენტებს ბიზნესმენებს უწყებებს რომლებიც ისე პასუხობენ როგორც თამონა ქემერტელიძეს და მადლობა მათ ამისთვის დღევანდელ თემებს რაც შეეხება საკმაოდ საინტერესო გადაცემას უმზადებთ ფიქრობ მაყურებელს ვისაუბრებთ საკმაოდ ვრცლად ჩინეთთან თავისუფალ ვაჭრობაზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილედი ახალი აქცენტებით იქნება ჩვენი სტუმარი ასევე დავით ჯალაღონიას ძალიან საინტერესო სიუჟეტი ჩინეთიდან ქართულ ღვინოზე სხვათა შორის ასევე გამოვთხოვეთ სტატისტიკა ჩინეთში ქართული ექსპორტიორი კომპანიების და წამყვან ათეულში არიან ღვინის კომპანიები და მე იმედი მაქვს რომ რადგან უკვე ახალი რეჟიმი გვაქვს და ახალი დღის წესრიგი ჩინეთთან სხვა ბიზნესიც ესე წარმატებით შევა მსოფლიოს ნომერ მეორე ეკონომიკის ბაზარზე. ბევრი სხვა საინტერესო თემა გვაქვს, მაგრამ მოდი ვნახოთ ვიდეო ვერსია და შემდგომ უკვე ისე დავასრულოთ საქმიანი დილა. საქმის კურსით დავტყვეთ ჯერჯერობით მხოლოდ ანონსით. ახალი დღის წესრიგი საქართველოსა და ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი ჩაირთო. რა აქვს ორ ქვეყანას ერთმანეთის ტერიტორიაზე გასაყიდი და შესათანხმებელი. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გენადი არველაძე საქმის კურსში. ახალი რეალობის გათვალისწინებით მუშაობის რა სქემაზე გადადეს ჩინეთში საქართველოს საელჩო. დავით ჯალაღონიას ინტერვიუ ჩინეთში საქართველოს ელჩთან. ქართული ღვინის ჩინური გზა. საქმის კურსი ჭიქა კინძმარაულთან ერთად ჩინეთის დედაქალაქიდან მოგიყვებათ რა ადგილი აქვს ჩვენს ღვინოს მსოფლიოს მეორე ეკონომიკის ბაზარზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში ხვდებით ზუსტად 3-ზე. TV პირველზე. თითქმის მილიარდნახევრიანი ბაზრის კარი საქართველოსთვის ღიაა. ექსკლუზიური თემები, ინტერვიუები საკმაოდ საინტერესოდ გაიშლება დღევანდელ საქმის კურსში, ყველა დეტალზე საქმის კურსში თავად ბექა ბაციკაძეც ჩაგაყენებთ 3 საათზე, თუმცა მე ასევე ვიცით რომ საღამოს შემაჯამებელ გამოშვებაში, რომელიც 11-ს რომ უკლია 15 წუთი TV პირველზე
საქმის კურსში ჩააყენებთ დღევანდელი დღის განმავლობაში უკვე გარკვეული მონახაზებიც გაქვს. კი, რა თქმა უნდა, ცოტა ვისაუბრებთ ემპარდის პროგრამაზე. 12 მილიონს დიახ, ძალიან დიდ თანხას გვაძლევს ემპარდი სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის, გვეყოლებიან სტუმრები, ასე რომ გვიან საღამომდე უნდა დარჩეთ TV პირველზე. რჩებით TV პირველზე, საქმის კურსში ჩააყენებთ ყველა უახლესი ინფორმაციის, რაც კი ხდება ეკონომიკაში, ბიზნესში. დიდი მადლობა იმ ყურადღებისთვის. გზავნილებისთვის, საინტერესო შენიშვნებისთვის და კომენტარებისთვის, ასე საკეთებთ, მოგწერეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, თუ რა იქნება საინტერესო რომ მიხილოთ ჩვენს, ანუ BMG-ს ბიზნეს გადაცემებში. მე წარმატებულ და ბარაქიან დღეს გისურვებთ, მშვიდობა და ჯანმრთელობა თქვენს ოჯახებს. ხვალ დილის 8 საათიდან 8:05 დააკვირდება, კვლავ ერთად ვართ.